სიყვარულით მოყვასო, მშვიდობა გქონდეთ სამშობლოში, ოჯახში, ძალიან მიყვარხართ და მეტი რო არ შეიძლება ისე მიყვარხართ ქართველები, საქართველოს სახელმწიფოებრიობის აპოლოგეტები, ეროვნულები, დედა ეკლესიის წევრები, ყველა მოქალაქე ჩვენი ქვეყნისა, მეტადრე აი ამ პერიოდში, რომელიც იყო ეხლა 2026 წლის მარტი-აპრილის ზღვარია და ვხვდებით რა ეპოქაა ჩვენი ერისათვის, ჩვენი ქვეყნისათვის და ქართველ ერს საოცარი თვისება აქვს, რომ რაღაც დიდი ფასეულობის გარშემო სულ რო დაპირისპირებული იყვეს და გინდა ფეოდალურად დაყოფილი იყვეს, გაერთიანდეს და ეს ჩვენი ერთიანობა, რომელიც ეხლა პირველ რიგში ჩვენ ვიხილეთ და მერე დანარჩენმა კაცობრიობამ პირველ რიგში ჩვენ ვიხილეთ, საოცარ ძალას, საოცარ იმედს გვაძლევს და როგორ გვყვარებია ჩვენი უწმინდესი პატრიარქი, როგორ ვუყვარდით მას ჩვენ და ღმერთსაც როგორ ვუყვარვართ, რომ ესეთი მაინც ერთიანია ერი და მაინც შეიძლება ითქვას გამარჯვებულია რა, ერთ ბრძოლაში, ორ ბრძოლაში, სამ ბრძოლაში მაინც გამარჯვებულია, რაც დიდი ომში, დიდ გრანდიოზულ ბრძოლებში გამარჯვების ტოლფასი იქნება. ღმერთმა დაგლოცოს და აი დაგლოცოთ და აი ამ გაერთიანებას გაუმარჯოს, აი ამ ეროვნულობას გაუმარჯოს და რაც შეეხება ეხლა გაერთიანებას, აი ეხლა ვსაუბრობდით მე და ჩემი მეგობარი გაერთიანებაზე. ღმერთმა გაგვაერთიანოს ერთი, კი არა, 10, 20, 30, 100 ფასეულობის წინაშე, ყველაფერი ეროვნულის წინაშე. ყველაფერი ეროვნულის წინაშე, თორე არაფერი არ გამოვა თუ არ იქნება გაერთიანებები. არანაირად არ იქნება თუ არ იქნება ეროვნული ერთობა. მეტადრე ისეთ სფეროში, როგორიც მეცნიერებაა. და დღეს ფაქტი ფაქტად რჩება, ვისაც გინდა იმას ეწყინოს, რომ მეცნიერები, სწავლულები, გენიოსები დაქსაქსულები არიან რა, ზოგი ისეთი გენიოსია, რომ ხელი ხელს აგოგმანებია მისი გონება, ცოდნა, შრომა და სადღაც აი ცალკე მუშაობს, შეიძლება ითქვას, თავისთავისთვის მუშაობს, გამაოგნებელია და ზოგი მაგალითისათვის იმას მომიტევეთ ეხლა მე ჩემ თავზე არ ვამბობ, მე ნებისმიერ ადამიანს დავესაქმები, ნებისმიერ ადამიანს მხარში ამოვუდგები, ოღონდ დამიძახოს, მაგრამ მე რა შემილია? მე ერთადერთი შემილია, რომ გავიგონო, ჩავიწერო და მერე გავახმოვანო. მე ისეთი დონის ადამიანი არა ვარ, როგორიც ჩემი სტუმარია, ჩემი მეგობარი და ჩემი ახლობელი და ძალიან დიდი მადლობა მას. ეს არის საჩინო გრაკლიანი, ასეთი ფსევდონიმის მქონე ადამიანი, სინამდვილეში და ცხადში, კარგი ქართველი, კარგი ქრისტიანი, კარგი მასწავლებელი, კარგი სწავლული ელიზბარ ბზარაშვილი. შემუევლოს ჩემი თავი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ისევ ჩემთან მოხვედი, გადასდო ბევრი საქმე. სოფელიც აქვს, ქალაქიც აქვს, აკადემიური სამსახურიც აქვს, ტექნიკური სამსახურიც აქვს, ასე შემდეგ, მაგრამ აი ძალიან დიდი მადლობა, რომ მეწვია და რადგან ეხლა ესეთი საუბარი დავიწყე ელიზბარ, მე ეხლა ვფიქრობ, აი თან ვფიქრობ რა, ვახსენო თუ არა სახელები და გვარები რამდენიმე მართლა ძალიან სწავლული ადამიანისა რა, რომელიც სამწუხაროდ აი თვალებშიც ვეტყვი რა, მე ეხლა მამაკაცებს ჩამოვთვლი, ქალბატონებს არ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ რაღაც დონეზე ამ ქალბატონებისა მერიდება, რო ვთქვა მათი სახელი და გვარი და აი მამაკაცებს ჩამოვთვლი რა, ერთად ვერ სხდებიან. ერთად ვერ სხდებიან, რომ ეს საოცარი ქართული არსი, ქართული აღმოჩენები განიხილონ, ერთმანეთს შეაჯერონ, კარგად გამიგეთ. რაღაც კონსილიუმი შექმნან, რომ ან ჩვენ ამ ცხოვრებაშივე, ან 10 წლეულში, ან 20 წლეულში, ან ჩვენ შთამომავლობას დაუტოვონ რაღაცა მასალა, რომ შესაბამისად ეს ქართული ფესვები, რომელიც მიზანმიმართულად იყო, შეიძლება ითქვას, დამცრობილი, დაპატარავებული, შენიღბული, შეურაცხყოფილი, ისევ წარმოჩინდეს და წარმოჩინდეს რა. მე არ ვიცი ყავს თუ არა მაგალითისათვის აი ესეთი ოპონენტი და ჯანსაღი კრიტიკა და ან შესაბამისად ის თავისი ცოდნის გადმოცემის საშუალება აი ამ ადამიანებს და აი როგორც ეხლა პატრიარქმა გაგვაერთიანა და გვაერთიანებდა. ალბათ მეფე გვჭირდება ელიზბარ, მე ესე ვფიქრობ, ალბათ უფლის სული გვჭირდება ღმერთისგან მოვლენილი და ორგზის მირონცხებული, რომელიც ალბათ დასვამს ამ ადამიანებს და გააერთიანებს, კარგად გამიგეთ. ელიზბარი საოცარი ადამიანი, გრაკლიანის წამკითხველი, გრაკლიანის წარწერის წამკითხველი და უამრავი შესაბამისად, ეხლა მისი ცნობები აუცილებლად წიგნად გამოვა, მისი კვლევები. ნებისმიერ ადამიანს თან დაჯდება, ვიცი, თავისი თავდაბლობიდან, უბრალოებიდან და გენიალურობიდან და ეროვნულობიდან და. ასე შემდეგ გამომდინარე. გაგახაროს ღმერთმა, ჩემო მეგობარო, დიდი მადლობა ისევ და ისევ რომ მესტუმრე და დიდი მადლობა რომ მეგობრობ ჩემნაირ საშუალო ან უბრალო ადამიანთან, ეს დიდი სწავლული კაცი და დროს რო გვითმობ და რო გვიზიარებ კიდე რა. ანბანზე უნდა ვისაუბროთ, ალბათ დაუსაბამოზე რა, აი ისეთივე დაუსაბამოზე, როგორიც სამყაროა, მე ვიტყოდი და აი ანბანზე რაც ეხლა გზაში რომ მოვდიოდი, ელიზბარმა თქვა რომ ეს ისეთი ამოუწურავი თემაა და გრანდიოზული თემაა. ეს მისი აზრი იყო რომ უნდა დასხდეს 10-20 სწავლული, ძალიან დიდი სწავლული და პერიოდი დაახლოებით უნდა გაატარონ ერთად ხან ორი კვირა, ხან ხუთი დღე, ხან 7 დღე, ხან კონფერენცია, ხან სემინარები, ხან და ასე შეაჯერონ რაღაცას, ერთმანეთს უნდა შეეხიდონ აღმოჩენებში. შენ გენაცვალე შენ. გამარჯობა ბატონო ნუგზარ, მადლობა თქვენ. თავმდაბლობა დიდი ადამიანების თანმდევია საერთოდ. გენაცვალე. და ასევე მადლობას მოვუხდი სამეფო არხს, რომ გვითმობს ეთერს და საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი ნააზრები გამოვაქვეყნოთ ხოლმე საჯაროდ. ხო, ეგრეა მართლაც, ძალიან დიდი თემა არის ეს თემა, იგივე ქართულ სიტყვებში დატოვებული ცოდნა და რასაც წინაპრები ათასობით წელი აკეთებდნენ, შეუძლებელია რომ ეს ყველაფერი ერთმა გონმა, ერთმა ადამიანმა აწიოს, ყველაფერი გაშიფროს, ყველაფერი წაიკითხოს და მერე დადოს შედეგი. ჩვენ პატარ-პატარა დეტალებს ვპოულობთ ხოლმე იმ დიდი ცოდნიდან და ყველას გვეშლება. ანუ ეგ კარგი აქვს ეგ დანარჩენ სხვა უამრავ კარგთან ერთად ჩვენს მართლმადიდებლობას, რომ შეუცდარი მარტო ღმერთია და ჩვენ ყველას გვეშლება. შეიძლება მე რაღაცას ვამტკიცებდე და მერე უცბად აღმოჩნდეს, რომ რაღაც შემეშალა. ამიტომაც ეგ ურთიერთშეჯერება იმიტომ კაი, რომ ჩვენი შეცდომები მივხვდეთ, ვიგრძნოთ, შევაჯეროთ, უკეთესი აზრი გამოვიტანოთ, როგორც კამათში იბადება ჭეშმარიტება, ესე და ცხადია, ჭირდება, მაგრამ სამწუხაროდ ეტყობა ხასიათში გვაქვს ჩვენ ესეც, რომ არ გამოგვდის ეგრე ერთიანობა, თუ არა მსგავს გრანდიოზულ დღეებში, როგორიც უწმინდესის გარდაცვალება იყო და ეგეთ კრიტიკულ სიტუაციაში შეგვიძლია ხოლმე მარტო, ანუ ყოფნა არ ყოფნის მომენტებში შეგვიძლია ხოლმე გავერთიანდეთ და მაშინ მართლაც გრანდიოზულ შედეგებს ვაღწევთ ხოლმე. ალბათ ესეც ჩვენი ხასიათის თანმდევია, რომ კრიტიკულ სიტუაციამდე ვიყოთ ესე დაპირისპირებულები ერთმანეთთან და რა ვიცი, კარგია თუ ცუდია, ალბათ ესეთები ვართ ყოველ შემთხვევაში. ხო, ანბანს რაც შეეხება, მე ვიტყოდი, რომ რაც საერთოდ ჩვენმა წინაპრებმა თავისი არსებობის მანძილზე მოახერხეს და შეძლეს, ყველაზე მნიშვნელოვანი არის იმათგან ანბანი. აი მაგალითად თქვენი კვლევები თუ ბიბლიის გარეშე არაფერია, იმიტომ რომ ძირითადად ბიბლიას ეყრდნობით ხო, თქვენი ბიბლიური გეოგრაფიიდან. ამ შემთხვევაში ჩემი კვლევები საერთოდ ანბანის გარეშე არაფერია, იმიტომ რომ ანბანის მიხედვით მაქვს კვლევები და თუ დავუშვებ რომ ანბანი არ არსებობდა, ესე იგი არც ის არ არსებობდა, რასაც მე ვიკვლევ. ანუ ჯერ ანბანი შეიქმნა და მერე კაცობრიობა? არა, ცოდნაზე ვიძახი, ჯერ ანბანი, ანუ როცა ჩვენ წინაპრებს რაღაც გარკვეული ცოდნა გაუჩნდათ და გადაწყვიტეს რომ ეს ცოდნა შემოენახათ, დაეტოვებინათ, გაუჩნდათ ეგეთი გენიალური აზრი, რომ დაეტოვებინათ სიტყვებში. და თავისთავად ცხადია, თუ მათემატიკური აზრი უნდა დაგეტოვებინა, ასოებს უნდა ქონოდა მათემატიკური მნიშვნელობას და მერე იქიდან უნდა შექმნილიყო სიტყვები და საბოლოო ჯამში შეძლეს, რომ ეს თავისი გენიალური მიგნება, რომ ერთ ბგერას ერთი ასო ერთ ასოს ერთი ბგერა გამოეხატა და მერე საბოლოო ჯამში ამას გარკვეული მათემატიკური მნიშვნელობებიც ქონოდა და თან რამოდენიმე, რომ გაადვილებულიყო სათქმელის თქმა, ანუ მათემატიკურად დაშიფრვა ისე, რომ რამოდენიმენაირი დაშიფრვა ყოფილიყო და შეგეძლო ან ესე ან ისე რაღაც მეთოდით მაინც მოგეხერხებინა დაშიფრვა. საბოლოო ჯამში შეძლეს, რომ ზღვა მასალა შეექმნათ თავისი ცოდნისა, მიუხედავად იმისა, რომ იგივე ჩემს მიგნებებში არის უამრავი რამ, მაგალითად წონით სისტემები თუ იგივე მოცულობით სისტემები თუ ნებისმიერი რაღაცა თანამედროვე პერიოდისთვის სენსაციაა, იმიტომ რომ უშორესი წარსულის აღმოჩენაა ჩვენი წინაპრებისა საბოლოოდ ყველაფერს უდევს საფუძვლად ანბანი და ეგ მაინც ყველაზე დიდია, იმიტომ რომ შეიქმნა ეგ ანბანი, რომ ცოდნა სიტყვებში გადაეტანათ, ანუ გაიაზრეს, რომ ვერ შექმნიდნენ ეგეთ ნაწერებს, ვერც წიგნებს და ვერც ქვაზე ან თიხაზე ნაწერს, რომ მაგდენი ინფორმაცია დაეფარა და გადმოეცათ ჩვენთან და შანსი იყო რომ დაკარგულიყო, ამიტომაც აირჩიეს ეგეთი გზა. ანუ ხა სავსებით უცნაურ რაღაცაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ოფიციალურად მიღებულია, რომ ანბანი იმდენი ხნის არ უნდა იყოს, რამდენი ხნისასაც ჩვენ წარმოვადგენთ, მაგრამ ნუ ფაქტია, ქართული სიტყვები თავისი მათემატიკით, თავისი რთული მათემატიკური გაანგარიშებებით ადასტურებს, რომ. ესე უნდა ყოფილიყო, სხვანაირად არ შეიძლება და მათემატიკა დიდ წილ შემთხვევებში არ ტყუის, ხშირად გადამოწმების საშუალებაც გვაქვს, ანუ ორნაირი მათემატიკური მაგალითით ან სხვა და საბოლოო ჯამში მტკიცდება, რომ ეს მართლა ესე იყო, ანუ ესეთი აირჩიეს, ამ შემთხვევაში ეგეც სადაოა, რომ რამდენ ასოიანი იყო, არის ვერსიები 35, არის ვერსიები 36 ასოიანი, ვთქვათ 37 ასოიანი ან 38 ასოიანი, ნუ 40-იანიც ესეთი და საერთოდ არ ვარ ხოლმე კონფლიქტური ადამიანი და უფრო შუალედური მირჩევნია ხოლმე და ვფიქრობ, რომ თანდათანობით დაამატეს, როცა დაჭირდათ ასოები და საბოლოო ჯამში რომ დაიწყო შეიძლება 35 ასოიანიდან ან შეიძლება 30-იანიდანაც, არავინ არ იცის, ეგ ისეთი შორეული წარსულის პერიოდი იქნება. იქიდან რო დაიწყეს თანდათანობით სხვადასხვა ეპოქაში, სხვადასხვა საჭიროებისამებრ დაამატეს და დაამატეს. დაამატეს. ეხლა დავითის სტელაზე მინდა მაგალითად სამომავლოდ რომ ვისაუბროთ და დავითის სტელაზე არის გამოსახული 37 ნიშანი. კი, 37 ნიშანია გამოსახული. ან თან ისეთ ის გვაქვს რომ ცუდი რომ რაღაცის ახირება ვიცით ხოლმე და მერე გგონია რომ ის აუცილებლად მართალია და რაღაცას დავაშენებთ იმ ჩვენს მოსაზრებებზე და მერე გადათქმა გვიჭირს ხოლმე. ნუ ამ შემთხვევაში არაფერს არ აშავებს თუ იმ აზრს მიიღებ, რომ თანდათანობით განვითარდა ამბავი და მერე დაემატა და კიდე მერე საჭიროებების მიხედვით, რადგანაც თუ ვთქვათ ეგრე ერთ რაღაცას ჩაციკლავ და აი ნუ ჩანს ამბანში ვთქვათ განვითარების ხაზიც ასევე და გარკვეული შინაარსიც ქონდა ამ ამბანს, ვთქვათ მაგალითად ახლა ზოგს აქვს აი ესეთი იდეა რომ ვთქვათ შოთა რუსთაველს რომ 40 კარიანი გამოქვაბული აქვს მითითებული მაგალითად ამბანის 40 ასოა და ამაზე აგებს ვთქვათ თავის იდეებს და სხვა. ნუ ამ შემთხვევაში სინამდვილეში რიცხვოვნობა ამბანის ასოებისა არის გარიცხვიანებული ამბანის ასოები, ანუ ამას მიიჩნევენ, თორე სინამდვილეში იგივე საბოლოო ვერსია, რაც არის სულხან-საბა ორბელიანს აქვს თავის სიტყვის კონაში მოცემული, არის 42 ასოიანი, ანუ 42 ასოა სინამდვილეში, უბრალოდ ამათგან ორს რიცხვითი მნიშვნელობა არა აქვს, ანუ და ესეთი კავშირი, დაკავშირი, როგორც ასევე ამბანის ერთ-ერთ ასოთა აქვს წარმოდგენილი და ვიე, ნუ ცნობილი ასო ნიშანი, ამ ორს არა. და მე თავის სისტემაში როცა ადგენენ ამ სისტემებს, 40-ს აკეთებენ და ვთქვათ და საერთოდ არ შეყავთ, ვიეს უ-სთან სვავენ და ანუ აქრობენ როგორც ასოს და რომ როგორმე 40 მიიღონ. ნუ ამ შემთხვევაში ნახავთ მერე ვისაუბრებთ, ჩემ მოსაზრებას მოგახსენებთ, რატოა მაინც და მაინც აი 35, 37 და 40 და რატო არა მაგალითად 42, ანუ რატო არა აქვს 42 რიცხვი და რატო ითვლება ესე. თუმცა ნუ განვითარდა პერიოდულად საჭიროებებიდან გამომდინარე, მე მაინც ესე მიმაჩნია და ეს მოსაზრება თავის თავში იტევს ყველაფერს, ანუ ვთქვათ, იგივე 35 ასოიან ამბანსაც, ხო გითხარით, შეიძლება 30 ასოიან ამბანსაც და ასევე 42 ასოიან ამბანსაც. და აი თქვენ რო ეხლა მაგალითისათვის ითვლით აი ამ სიტყვებს მაგალითისათვის მათემატიკურად ანგარიშობთ ასეა თუ ისე. აი მისი მათემატიკური ახსნა, ანუ ასო ნიშანთა რიცხვითი მნიშვნელობები. რამდენი იყო საჭირო, რომ ეს ყველაფერი დათვლილიყო, გამოთვლილიყო? ანუ მან ბატონო ნუგზარ, მთავარი რიცხვის მნიშვნელობა მაგ დათვლებისთვის არ აქვს. შეიძლება რომ ეხლა რო 10,000-ზე მთავრდება, ადრე ოდესღაც მთავრდებოდა 7,000-ზე, ან 6,000-ზე, ან 5,000-ზე. კი ბატონო, აი მაგალითად იგივე ივანე ჯავახიშვილს მიაჩნია, რომ ჯ-ზე უნდა დამთავრებულიყო ამბანი, როგორც წესიო, მერე ძველი ამბანები ხშირად ჯვრით მთავრდებოდა, ანუ ჯ-ც არის ერთ-ერთი ჯვრის სახე, ახლა რო წმინდა ანდრიას ჯვარს ვეძახით, იქსის ფორმის ჯვარი და მაგითი მთავრდებაო ამბანი, ანუ ჯითი მთავრდებოდა. ამ ჯ 35 ასოა, ოღონდ ვიეს თუ ჩათვლი 36-ია. ანუ და შესაბამისად რიცხვითი მნიშვნელობა 8000. 8000 და შესაბამისად მთავრდებოდა 8000-ითო და ნუ მერე გარკვეული ხნის მერე ეგ ორი ასო, ნუ ვარაუდობდნენ რომ ქართულისთვის ხ ორგანული არ არის, ხშირად ცოტა ასოები, ცოტა სიტყვები გვაქვს ხ ასოზე დაწყებული და მაგიტო ვარაუდობდა რომ ნუ მერე ჩაემატებოდა. ნუ ისინი ხო თვლიდნენ რომ ბერძნულიდან ან ფინიკიურიდან განვითარდა საბოლოოდ ქართული ამბანი და ისეთი მოსაზრება ჰქონდათ. ხო, რაც შეეხება, ნუ ორი ძირითადი დასაყრდენი გვაქვს ჩვენ, საიდან რაც შეგვიძლია ამბანზე ვისაუბროთ. ერთი ზემოთ მოხსენიებული 40 რიცხვმნიშვნელობიანი ამბანი, რომელსაც სინამდვილეში 42 ასო აქვს, 42 გრაფემა აქვს, და და ვიეც ემატება და დავათის სტელა, რომელზეც არის 37 ასონიშანი. ნუ დავათის სტელაზეც დავა ჯერ ერთი რო ხო მაგის თარიღი ვერაფრით ვერ ჩამოყალიბდა. ნუ ყველაზე მიღებული, ოღონდ ნუ მკვლევართა წრეში თორე ახლა აკადემიურ წრეებში ეგ მოსაზრება თავისთავად ცხადია მიღებული არაა, იმიტომ რომ 367 წლისაა და 367 წელი არის ისეთი დრო, როცა მერე სომხური წარმოშობიდან ვერაფრით ვერ გამოიყვან ჩვენ ამბანს, ანუ ვერ დაუკავშირებთ ეს რო მაშ თუ 367 წელს მიიღე, რომ დავათის სტელაზე ჩვენმა წინაპრებმა ეს თავისი ამბანი ამოკვეთეს. და ამიტომაც ოფიციალურად არაა მიღებული, ნუ მიღებულია, რომ 367 წლისა უნდა იყოს, გარკვეული მკვლევარები თვლიან. ამ შემთხვევაში დავათის სტელა თუ ვთქვათ სულხან-საბა ორბელიანი იძლევა რიცხვმნიშვნელობებსაც და რიგით ნომრებსაც ამბანისას, ნუ დავათის სტელა ამასაც არ იძლევა. ანუ დავათის სტელაზე პირდაპირ არის ჩამოთვლილი ამბანის 37 ასო, რომელთაგან ჩვეულებრივ შეგიძლია ჩამოყვე და დაითვალო თანმიმდევრობით რამდენია, ნუ 37-ია, ანუ რიგითი ნომრები მიუწერო და ასევე შესაძლებელია, რომ ნუ თუ რიცხვმნიშვნელობები სულხან-საბას განიცით შეუსაბამებთ ჩვეულებრივ არ შეცვლილა. ანუ ჩვენი წინაპრების მთავარი იდეა ეგ იყო, რომ ეს რიცხვები შენარჩუნებულიყო, ანუ ამბანის რიგი არ უნდა არეულიყო, რაც იყო ვთქვათ ა-ს შემდეგ ბ-ს შემდეგ რო გვია, ნუ აზრი არა აქვს რანაირი მოხაზულობით დაიწერება ქართული ამბანი, ვთქვათ თუნდაც ლათინურით დაწერე ან თუნდაც ფინიკიურით დაწერე, იქ მთავარი არის ასოების რიგი, ანუ რომელი მე რამდენია და ეს მე რამდენი ასო რას ნიშნავს. ამიტომაც არსებითი ესეთი დაანგარიშებებისთვის, რიცხვითი დაანგარიშებებისთვის არის სწორედ თანმიმდევრობა ამბანისა, მაგალითად თანამედროვე ამბანს იმ 37 ასოიანი ამბანიდან, ანუ ვიეს ჩათვლით რო 38 იყო, აკლია ხუთი ასო ნიშანი, თვითონ ვიე, ასევე მეთხვუთმეტე ასო ნიშანი იე, ანუ იოტა და ამ შემთხვევაში თუ იე იყო მეთხვუთმეტე და ო იყო მეთექვსმეტე, იეს ამოღების მერე, ანუ ხეც ხე იყო მერვე, თ იყო მეცხრე ამ შემთხვევაში თუ ხე იყო მერვე და თ მეცხრე, ახლა როცა ხე ამოიღო ილია ჭავჭავაძის დროს ქართული მოღვაწეებმა ამბანიდან, თ გახდა მერვე და ხე აღარ არის. ამ შემთხვევაში თუ ეგეთი ამბანით ისარგებლებ, სადაც ხე აღარ არის და ხეს ადგილს, ანუ რვა რიცხვის ადგილს იკავებს, სინამდვილეში ცხრა რიცხვის გამომხატველი თ, თავისთავად ცხადია ეგ სწორი აღარ იქნება და მერე უკვე იცვლება ყველაფერი ასო ნიშანი. მერე უკვე იე იყო რიგითი ნომერი, რიცხვითი ნომერი. იე იყო მეთხვუთმეტე, მერე იოტა და თავისთავად თუ მარტო ჰეს ამოვაცლი, უკვე 14-ზე ჩამოდის იე მეთოთხმეტე ადგილზე და თუ თავის მხრივ ვთქვათ ო მეთექვსმეტე იყო და ჰეს ამოცლით ჩამოდის მეთხვუთმეტეზე, თუ წინა ასოსაც ამოუცლი, ანუ იეს, ანუ იოტას ამოვაცლი, საერთოდ მეთოთხმეტეზე ჩამოდის ო. და თავისთავად ცხადია, მაგან არია. ნუ ამის გამო ბევრი აკრიტიკებს, ბევრი ბოროტულათაც და რაღაც მსგავსი ილია ჭავჭავაძეს, თუმცა ნუ მე ვფიქრობ, რომ ბევრს კიდევ არა აქვს იმხელა ცოდნა, რაც ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა და ახლოსაც ვერ მივალთ მასთან და ალბათ იცოდა, ანუ ამას გარკვეული დრო ჭირდებოდა, რომ ამბანს თავისი სათქმელი ეთქვა, ალბათ ეს პერიოდია 21 საუკუნე და ალბათ გარკვეული ცოდნა ჰქონდა ილია ჭავჭავაძეს და ჩათვალა ღმერთთან საუბრობდა. არ ჩათვალა საჭიროდ, ღმერთთან ლაპარაკობდა. არ ჩათვალა საჭიროდ, რომ ეს კარგი, ანუ გამართული რიცხვებით ამბანი ყოფილიყო და განზრახ ამოიღო ის ხუთი ასო, რომელმაც ამბანის რიცხვითი და რიგითი ნომრები თავდაყირა დააყენა და საბოლოო ჯამში სანამ არ მოვიდა ისე თანამედროვე დრო, რომ ბევრმა ნახა, რომ ოი აი სულხან-საბასთანაც არსებობს, აგერ მერე დავათის სტელა აღმოჩნდა და იქაც არსებობს, საბოლოო ჯამში ვერ გასწორდა და დღესაც როცა ვსწავლობთ 33 ასოიან ამბანს, იქ თავისთავად ცხადია ის ხუთი ასო, რომლებიც მნიშვნელოვანები არის ამბანის რიცხვითი მნიშვნელობების გამოსაყენებლად და გასამართად, იქ არ არის და შესაბამისად 33 ასოიანი ამბანი სამაგისოდ არ გამოდგება. ნუ სულ მცირე, თუ გინდა რომ რაღაც რიცხვები იკვლიო ენაში ამბანის მიხედვით, უნდა იყოს 36 ასოიანი ამბანი, ნუ 35-იანი ჯ, ნუ ვიეც იგულისხმება 75 ასოიან. ანბანში. ნუ ამას ვთქვათ ხანგრძლივად იკვლევდა კიდევ ქართულ ანბანს რამაზ პატარიძე, მას აქვს ესეთი მოსაზრებები, რომ კალენდარი დევს ქართულ ანბანში, როგორც მზის, ასევე მთვარის კალენდარი და სავსებით მართებულად, იმიტომ ვთქვი, რომ შესაძლებელია თავიდან 30 დღეც იყო, იმიტომ რომ მთვარის კალენდარი არის 28 პლუს დღე ნახევარი, ნუ 28 პლუს 2 დღე, ანუ 28 დღე მთვარე ჩანს ცაზე, ნამგალა ახალი მთვარიდან ნამგალა ძველ მთვარემდე და მერე დაახლოებით 2 დღე არ ჩანს. ნუ არის ხოლმე პერიოდები, რომ ვთქვათ, დღე ნახევარი არ ჩანს, არის პერიოდი, რომ ხანდახან 3 დღეც არ ჩანს, ანუ გააჩნია რა პოზიციაშია მთვარე ასული. და ნუ საშუალოდ აიღეს ჩვენმა წინაპრებმა 2 და ნუ 28 პლუს 2 გამოვიდა 30 და ის პირველი 30 ასო არის სწორედ მთვარის კალენდარი ქართულ ანბანში, რომელიც ლოგიკურად მთავრდება ძილით, ანუ ხო დაიძინა. ძინავს, ხო, ანუ 30 დღე არის. ამ შემთხვევაში მოდი ვთქვათ ისიც, რომ რამოდენიმე მნიშვნელობა აქვს ქართულ ანბანს, რაც ჩვენამდე მოღწეული იმაზე ვილაპარაკოთ, ანუ ეს არის რიგითი ნომრები, რომლებიც თანმიმდევრობით უწერია ყველა ასოს, ანუ ა 1-ია, ბ 1 2 3 17 18 18 20 30. კი, აქ არა აქვს რიგითი ნომერი ვიეს, ვიე დღევანდელი ანბანისათვის არის ტ-სა და უ-ს შორის, ანუ 21 და 22 ასოს შორის, ანუ არის 21 ტ, მერე შუაში არის ვიე, რომელსაც წინ რიცხვი არ უწერია, ანუ რიგითი ნომერი არ აქვს და მერეა 22 უ, ანუ არის ანბანში, მაგრამ რიცხვი ჩამონათვალში რიცხვი არ აქვს. არის ახლა 21-სა და 22, 21 და 22 ასოს შორის. ასევე გარდა ამ რიცხვითი მნიშვნელობისა ანბანს, რიგითი ნომრების ანბანს აქვს რიცხვითი მნიშვნელობებიც. რიცხვითი მნიშვნელობები ჩვენმა წინაპრებმა ესე დააჯგუფეს. პირველი 10 ასო, ანუ ა-დან ის ჩათვლით, არის ანუ პირველი 9 ასო არის ერთეულები. დონი 4-იც არის და 4-საც შეესაბამება, მეოთხეც არის და კი, ე 5-ია და მეხუთეც არის, ვთქვათ, თ 9 არის და მეცხრეც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში 10-იც მეათეც არის და 10-იც არის, მაგრამ 10-ის მერე უკვე იწყება ათეულები. ანუ ამ შემთხვევაში კ თუ 10-ის მერე მე-11 ასოა, იქ უკვე უკვე 20-ს ნიშნავს, ანუ ოცეულებში. ესე გრძელდება. ანუ ლ 12 რო არის, 30-ია და ასე შემდეგ. მ კი ბატონო, 13-ია და 40-ია, ესე ჩადის ბოლო ათეულამდე, ეს არის ჟ, ჟ არის მე-18 ასო და 90-ს წერს და უკვე მე-19 ასოდან რ-დან იწყება ასეულები. ანუ რ 100-ია, მერე თუმცა მე-19-ია, მერე არის მე-20 ს და უკვე 200-ია, ესე გრძელდება იქამდე სანამ მერე გადადის უკვე 10000. პირველი ათასეული სანამ არ მოვა, ეს არის ჩ, ჩ 21 ასოა ჩამონათვალში, მაგრამ არის 1000 და ჩ-დან იწყება ათასეულები, რომელიც როგორც გითხარით 35 ასოიან ანბანში, სადაც ვიეს რიცხვი არ აქვს, არის ჯ 8000, ანუ 35 ასოა ჯ და არის 8000. თუმცა, ნუ გინდა თუ არ გინდა ამ 35 ასოიან ანბანში კიდევ ერთი ასო ზის, ანუ ეს არის ვიე. ვიეს არა აქვს არც რიცხვითი მნიშვნელობა და არც რიგითი ნომერი, როგორც გითხარით ახლა 21-სა და 22-ს შორის ზის. ანუ ესე რომ დათვალო ჯ 36 გამოდის, იმიტომ რომ სადღაც აუცილებლად შეგხვდება ვიე, ან თუნდაც ბოლოში რომ დაურთა ანბანს ჯ-ს მერე ჯ 35 დარჩება ისევ ისე, მაგრამ ვიე გახდება 36 და ყველა შემთხვევაში ანბანი 36 ასოიანი არის, ანუ ვიეს გამორიცხვა მე ვთვლი რომ არაფრით არ შეიძლება. რადგანაც გარკვეული პერიოდი კონკრეტულ ასოსაც ნიშნავდა, სავარაუდოდ ამას ძალად დავათის სტელასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ მერე ბატონო ნუგზარ. ასევე ნუ მთავრდება, რაც შეეხება 37 ასოიან ანბანს, რომელშიც ასევე არ უნდა გამოვრიცხოთ თავისთავად ცხადია ვიე და 38 ასოიანი ანბანია, იმიტომ რომ რიგითი ნომრებით 37-ია და რო დათვლი თითით რომ დათვლი 38-ია, ვიეც არის. იქ დაწერა 36 ასომ ჰ-ემ დაწერა 9000 და 37 ასომ ხ-ემ დაწერა 10000 და ასე მთავრდება. რაც შეეხება კიდევ დამატებით 40 ასოიან ანბანს, იქ დას ასევე არც რიგითი ნომერი აქვს და არც რიცხვით მნიშვნელობა. მერე არის ური, რომელიც არის 38 რიგითი ნომრით, ასე განსაზღვრავენ და ნიშნავს უკვე არა. ვთქვათ 11 000, არამედ 20 000-ს ნიშნავს, რომ ესეთი განმარტებები აქვთ ურზე. მერე არის ფონი, არის 39 და ნიშნავს 39 0 და ნიშნავს უკვე 30 000 და მერე ბოლოს მთავრდება სვასტიკა, ანუ ლი, რომელიც არის მე-40 ასო ნომრით და წერს 40 000. ასეთი საბოლოო სახე ესეთია, სულხან-საბასთან დაახლოებით ესეთია. თუმცა როგორც გითხარით, ამბანში ასევე არის და ესეთი ფონემა და ასევე არის ვიე. და თუ მათაც მიათვლი, მიუხედავად იმისა, რომ რიცხვები და რიგი არა აქვთ მათ, ჩვეულებრივ 42 გამოდის ამბანი და ანუ ამ შემთხვევაში ვისაც უნდა ხოლმე რომ მაინც და მაინც 42 40 ასოიანი გამოვიყვანოს, რომ შეუსაბამოს აი ვთქვათ 40 კარიან გამოქვაბულს რაღაცას ჯადოსნური საჭურველი ინახებოდა, რომლებიც გამოიყენეს მერე და ვოროტება და ამარცხეს ვეფხისტყაოსანში, მაინც და მაინც იმ 200-ს არ თვლის ხოლმე არა და ნუ უმნიშვნელოვანესი ასოებია, რომ არ ყოფილიყო საჭირო, ისინი არც იქნებოდნენ ამბანში. ნუ ესეა და ამ შემთხვევაში გარდა ამ ორი რიცხვითი მნიშვნელობის, ანუ რიგობითობისა და რიცხვებისა, ასევე ამბანის ასოებს აქვთ სახელები, ანუ ვთქვათ, პირველი ასოა ა და ქვია ან, ანუ ანი, მეორე ბ-ა და ქვია ბანი. დაბოლოებები ახლა ამბანის ასოებს ერთნაირი არა აქვთ, ანუ ვთქვათ სიტყვაზე მე-19 ასოს რ-ს ქვია რაე მაგალითად, აგერ ბოლოს რო ჩამოვთვალეთ ფონ ქვია და ლი ქვია საერთოდ, ანუ სხვადასხვა სახელწოდებები აქვს. საოცარი შინაარსია, საოცარი არსია და წინა გადაცემაში მითხარი, რომ ეგეც ალბათ დაუსაბამოა, უძველესია, ხო? ეს სიტყვები, რომ დაერქვა ქართულ ამბანს. ჯერ ვინმე აბა ან შემოგვეხმიანოს, ან ვინმემ რაღაცა ცნობა მოგვცეს, როდინდელი შეიძლება იყოს? მაცხოვრის აქეთა ეპოქისა, მეორე ათასწლეულისა, თუ მანამდელია, თუ საიდან ჩნდება, საიდან მოდის, როდინდელი არის ქართულ ასო ნიშანთა სახელწოდებები, ან ბან, გან, დონ, ენ, ვინ, ზენ, თან ყველამ ვიცით, ხო? ძალიან ჟღერადი და საოცარი შინაარსის მქონე. აი ახლა მეგობარი საიდანაც არის წარმოშობითი, ქვია არის სოფელი წილკანი და მას ესეთი მიგნება აქვს, რომ ეს შესაძლოა იყოს წილ კან, ანუ ამ ორი ასონიშნის ერთობლიობით შედგენილი ტოპონიმი. ერთი დღის ეკვივალენტია, ანუ 11 პი მაგას ნიშნავს და ქართულ ასტრონომიულ სისტემაში, რომელსაც ახლა ვიტყვით ამასთან დაკავშირებით 360 გრადუსიანს, ანუ 360 დღიანს, რომელსაც ის პირველი 30 ასო შეესაბამება, ანუ 30 თვეში და 12 თვე, 360, მანდ ის ერთი დღის ეკვივალენტი არის წილკანი, ანუ კ, ამ შემთხვევაში ეგ განსაზღვრება უძველესია, იმიტომ რომ სადაც არის ხოლმე გამოყენებული რიგითობები, ხო, უმრავლეს შემთხვევაში უფრო ძველია და მერე კიდევ მე ჩემ მიგნებებზეც რაღაცას ვიტყვი, მაგრამ ახლა ამ შემთხვევაში რაც არის, რეალურად იმაზე ვლაპარაკობ, ჩემ გარეშე რაც არის ამბანში, ან მანთან დაკავშირებით ცნობილი. ნუ ჩემი დაკვირვებით რაც არის ეგეთი მარტო რიგითობებით დაშიფრული ხოლმე, ის უფრო ძველია და შედარებით ახალი რომ უკვე რიცხვნიშნულობებითაა დაშიფრული. ამ შემთხვევაში კ მე-11 რო არის, იგივეს ნიშნავს, რასაც მერე ნიშნავდა ია, ანუ ია 11-ია, ი 10 და ა 1 და ია იგივე კ არის, ანუ ორივე 11-ია. კ არის რიგითი ნომრებით მე-11 და რიცხვნიშნულობებით ია არის 11. ანუ თუ გინდა რომ ვთქვათ რაღაცით 11 თქვა, ვთქვათ 11 წილი, ანუ 11 პი. ამ შემთხვევაში შეგიძლია გამოიყენო კ წილი, ანუ კ პი, ანუ 11-ია და იგივე ია წილი, ანუ ამ შემთხვევაში პირდაპირ ასოების სახელები ქვია. წ კ-ს მაგივრად ქვია წილ, წ ასოს სახელი და კან კ ასოს სახელი. ანუ ნიშნავს წილი 11, ანუ ერთი დღის მანძილზე რა მოცულობაც წარმოიდგინეს ჩვენმა წინაპრებმა დღეში, ეს არის 11 პი, ანუ 3.14 28 571 4, ეგეთი 22-ში რო 7 ცალი ეტევა და ეგ პი ქონდა წარმოდგენილი 11 დღეში და შესაბამისად კ-ც და შეიძლება ბოლოს ართი 10-იც, ანუ კ და იაც ხშირად არის დღის სინონიმი ქართულ სიტყვებში და მერე ეს ია და კაც თავის მხრივ ჯერ კ, ანუ გავიდა უცხო ქვეყნებშიც და მაგალითად სვანურში კ ქვა ქვის ჯიშია, ხო, ასევე სულსაც ნიშნავს, რომელიც არის ღვთაებრივი სული და მერე თვითონ იაც იქცა მოგვიანო ხანაში ღვთაებად, მზის შვილად იქცა და ნუ რეალურად რადგანაც ია დღე არის,. დღეც მზის შვილია და ეს ცოდნა როგორც მზის შვილის ცოდნა, ია 11 გადაიტანეს მითოლოგიაში როგორც მზის შვილი ღმერთი და დღე იყო კონკრეტულად, ანუ მათემატიკური მნიშვნელობაა 11. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ესეთი მნიშვნელობა, გარდა აი ამ მნიშვნელობებისა, ანუ რიგითობებისა და რიცხვებისა, რიცხვნიშნობებისა, ქართულ მას აქვს აუცილებლად აქვს ფარული რიცხვიც, მაგრამ ფარული რიცხვი მაგალითად თვითონ სულხან-საბას არ უწერია. ამ შემთხვევაში ჩვენ ფარულ რიცხვზე ვილაპარაკეთ წინა გადაცემებში, მაგალითად როცა ვთქვით, რომ ამბანი რომ 31 ასოიანია, ანუ 37 რიცხვითი და მერე კიდევ პლუს დაამატეთ ვიე, 38-ის ფარული რიცხვი არის 751, ანუ ღმერთი და რომ არ ცოდნოდა ჩვენ წინაპრებს, რომ ამბანი არის, ანუ ამბანს აქვს ფარული რიცხვი და მთლიანი ამბანი 38 ასოთი იძლევა ღმერთს, ნუ შემთხვევით ვერ გააკეთებდნენ, იცოდნენ რომ გენიალურია. ფარული ამბანი, ფარული რიცხვია დაახლოებით ფიბონაჩის რიცხვივით არის, ანუ ყველა მომდევნო რიცხვი ერთმანეთს უნდა მიუმატო. აი მართლაც 100-ს წინა რიცხვი არა აქვს და პირდაპირ ფარული რიცხვი ერთი აქვს, იმიტომ რომ მასში სხვა რიცხვი არ იგულისხმება, ერთია. ანუ ა ბ ამ შემთხვევაში თავის თავში გულისხმობს ა-საც და ბ-საც, ა თავის თავში რახან ერთს გულისხმობს ერთია და პლუს ბ ორია და ამ შემთხვევაში ერთს პლუს ორი გამოდის ბ-ს, ხო, ანუ ამ ადვილი გამოსაანგარიშებელია ესა, თუ გინდა რომ რაღაცა რიცხვის ფარული რიცხვი გამოიანგარიშო, აი თქვათ ბ-ს ფარული რიცხვი, უნდა გაამრავლო შემდეგ რიცხვზე, აი თქვათ ორია ხო, ბ გინდა გამოიანგარიშო ბ-ს ფარული რიცხვი, ორს გაამრავლებ სამზე, მიიღებ ექვსს და მერე უნდა გაყო ორზე. და მარტივი მეთოდით შეგიძლია ყველა ფარული ყველა და არა ყველა ერთმანეთზე გაამრავლო. ხო, არ არის საჭირო მე მიმატო ერთ აი თქვა სიტყვაზე რომ ყველა ერთმანეთზე 38 ასოს გარო 751 მიიღო, უნდა მიმატო 1 2 პლუს 3 პლუს 4 პლუს 5 პლუს 9 პლუს 37 პლუს 38 და მაგ მოქმედებების შესრულებაზე ადვილია 38-ს გაამრავლებ 39-ზე, გაყოფ ორზე და მიიღებ 751-ს, რამდენი წინა რიცხვის ჯამიც ეტევა 38 ასოიან ამბანში, ანუ მთლიანი ამბანის ფარული რიცხვი რაც არის. მაგას ეძახის ალიკო ცინცაძე, ბატონი ალიკო ცინცაძე ფარულ რიცხვს ესე ეძახის, რადგანაც რეალურად არ ჩანს, მაგრამ თითოეულ რიცხვს ეს თავისი წინა რიცხვებიც რომ მიუთვალო, რამდენს გულისხმობს თავის თავში, ეს ფარული რიცხვი აქვს და ეგეთი რიცხვები, ეგეთი სიტყვებიცაა ქართულ მეტყველებაში შემონახული, რომელიც ფარული რიცხვით არის შედგენილი. ანუ ზოგიერთი სიტყვა არის ხოლმე დაშიფრული რიგითობებით, ნუ ეს ყველაზე მარტივია და შესაბამისად ყველაზე ძველიც არის. ასევე ზოგიერთი დაშიფრულია ხოლმე რიცხვნიშნულობებით ხშირად იშიფრება ხოლმე უფრო მათემატიკური, რადგანაც რეალურად ეგ რიცხვნიშნულობები მათემატიკის ფუნქციას ასრულებდა ხოლმე. ასევე შეიძლება იყოს დაშიფრული ფარული რიცხვითაც. თუმცა შესაძლებელია თუ რთული დაშიფრვა, ანუ მნიშვნელოვანი სიტყვა, დაშიფრული იყოს სამივენაირად, ანუ ვთქვათ რიგითი სათვალავითაც, რიცხვნიშნულობებითაც და ფარულითაც. ნუ რაც უფრო ბევრნაირად დაშიფრავ ერთ და იგივე სიტყვას, მით უფრო ძნელად დასაშიფრია ის სიტყვა, იმიტომ რომ სამივე მნიშვნელობას რასაც იღებს, სამივე უნდა გაითვალისწინოს, სამივე გარკვეულ შინაარსს უნდა გაძლევდეს და გარკვეულ აზრს და ეგეთი დაშიფრვა როგორც წესი არის ხოლმე რთული და რაღაც დაახლოებით კომპიუტერულ შრომას უტოლდება, კომპიუტერის შრომას და მაშინ კომპიუტერი არ იყო და უწევდათ ჩვენ წინაპრებს ესე ზეპირად ეპოვნათ რიგითობების, რიცხვნიშნულობების და ფარული რიცხვის შესაფერისი კომბინაციები, რომ გარკვეული სიტყვა მიეღო. თან ეს სიტყვა უნდა ყოფილიყო მჟღერი და რომელიღაცა ქართული ენისთვის უნდა ყოფილიყო ორგანული, თქვა სიტყვაზე ან მეგრულისთვის, ან სვანურისთვის, ან ქართულისთვის, რომ ენაში ლოგიკურად ჩამჯდარიყო და ამომხტარი ხო ვთქვათ, ქართულში რო გადმოიტანო, ვთქვათ ჩინური სიტყვა ან რაღაც ეგეთი აშკარად ყვირის, ხო, ანუ არ ერგება გრამატიკას და შეუსაბამო არის. შესაბამისად ისეთი სიტყვა უნდა მოეგონებინათ, რომ გარკვეული ინფორმაცია შეენახა და თან კიდე ყოფილიყო რომელიღაც ქართული ენისთვის ორგანული, ანუ ვთქვათ წინ სართი მოეხდინა ან ბოლო სართი მოეხდინა და ყოფილიყო ისეთი, რომ თვალს არ ყურს არ მოხვედროდა, რომ რა უცნაური სიტყვაა, აი როგორც თ ჰ-ზე ამბობდა ივანე ჯავახიშვილი, რომ რა უცნაური სიტყვაა ეს ორი თ რატო ეს ისო სიტყვაშიო. თუმცა ნუ ხო მთლად ისეთი ნაცნაურიც არ იყო, ვერ იტყვიო სხვა ენისას გავდა. ორი თ არის ერთად ერთმანეთთან ბმაში სიტყვაში. თ ჰ ხო და შესაბამისად საუბარია თვეზე, თვეს სახე სიტყვა თვე, მისი სახელწოდება ძველ დროში იყო თ თ თ თ უ ჰ და ნუ თ თ თ უ ჰ ანუ ხ მერვეს თუ ერთმანეთ თ თ უ ჰ ი თუ ერთმანეთზე გაამრავლებ, იმდენ წამს იღებ, რამდენი. წამით არის თვეში. და ფაქტია რომ ეგ სიტყვა არსებობს 30 დღიან თვეში, ხო, შეუძლებელია. ნახეთ, ერთ რაღაცას ჩავამატებ ეხლა თქვენი ნებართვით, ბიბლიური პარალელი, რომ ღმერთი ავალებს და შესაბამისად ალბათ ასწავლის კიდევაც, ეს იმას ნიშნავს, რომ რადგან დაავალა, ესე იგი მითითებაც მისცა და ასწავლა, რომ დაერქმია სახელები სამყაროში არსებული ცოცხალი თუ არასულიერი არცებებისათვის და ნივთებისათვის ადამიანს. ხო არის ესე? შესაბამისად ეს მარტო იმას არ ნიშნავს, რომ მარტო ადამიანს ქონდა ეს დავალება და ადამიანმა დაარქვა. არამედ ადამიანმა გადასცა 960 წელი იცოცხლა რა, ადამიანმა გადასცა თავის შთამომავლებს და ეს შესაბამისად ჩანს კიდევაც აი წმინდა წერილში და აპოკრიფულ ტექსტებშიც, რომ რა დავალებას აძლევს, რებს ასწავლის, ასე შემდეგ, თავის შთამომავლობას და ეს იყო უდიდესი საქმე, რომ ისეთი ერისათვის, ფუძე ერის ხალხისათვის, ჩვენ ვამბობთ, რომ ქართველებისათვის, შესაბამისად უდიდესი საქმე იყო, რომ ყველაფერზე დაერქმიათ, აი აქ, აი ამ სამყაროში, ფუძე ერის მიწაზე. ეს ფუძე ერი მოგეხსენებათ ჩვენი აზრით, ჩვენი შეხედულებით, ზუსტად ემთხვევა თარგამოსის თორღამეს ქვეყანას. ეს არის კავკასია და ჩამოდის ორეთის ზღვამდე და ორეთის მთამდე. შესაბამისად, აი ამ რეგიონში მცხოვრები ადამიანები, ფუძე ერის ადამიანები, ქმნიან ენას, ქმნიან ეგრეთ წოდებულ აი ამ დაშიფვრის მეთოდსაც. წყალი არ გაუვა ამას, ეს გამორიცხულია რომ შემთხვევითი იყოს. ბოდიში შეგაწყვეტინებ. ბევრი ძველი სახე, მათ შორის ნუ ქართულზე ხო თავისთავად ცხადია, ახლა როცა ის რომ ქართული ენა იბადება წარღვნის ეპოქაში და წარღვნამდელ ეპოქაში. ამას ეხლა ეს ცალკე ლოგიკურია და უკვე შესაბამისად ამისი უამრავი ცნობაც ამოდის, აი. როცა ნუ ქართულზე უამრავი ეგეთი აქვს ფორმულირება ქართულ მათემატიკური და მერე ბევრი ქართული სახელწოდებაც თქვა სხვადასხვა წინ დასავლეთ აზიის ტომებისა და ქვეყნებისა, მათ შორის როცა გადავალ ახლა აი ამბანის ბოლო მონაკვეთზე, ბოლო 600-ზე ან ბოლო 800-ზე, მერე ნახავთ, რომ ვთქვათ, კიდევ ერთ ტოპონიმსაც შევეხები, ქალდეასაც, რომელიც ამ შემთხვევაში გარკვეული კალენდარული მახასიათებელიც არის. ხო, ანუ მოდი კარგად საბოლოოდ ჩამოვაყალიბოთ, ესეთი სახე მივცეთ რა, როგორ ითვლებოდა. ვთქვათ, ნახეთ, რომ ია, ანუ 11-ია, ვთქვათ, თუ გინდა რომ დაწერო 11 10-ს დაუწერ გვერდზე ერთს, ესეთი სისტემაა წერისა, მათემატიკური რიცხვების წერისა ქართულში დღევანდლამდე მოსული მიუწერ ის, ანუ 10-ს, ა-ს, ანუ 1-ს და გამოდის 11. ვთქვათ, თუ ბ-ს მიუწერ ის გამოდის 10 და 2, ანუ 12. ასე გრძელდება ვთქვათ 20-მდე, მერე ჩვეულებრივ 20 კ-ს უნდა დაუწერო, ა თუ კ-ს დაწერ, კ 21-ია, თუ კბ-ს დაწერ, არის 22. ხო და შესაბამისად ასეთი აღრიცხვის დათარიღებაში ასეთი იყო გვიან შუა საუკუნეებამდე. ჩემ სოფელში არის საფლავები, რომელსაც ასე აწერია შესაბამისად გარდაცვალების წლები, ხო? კი ბატონო, აი ეს უცნაური ის რო არის ხოლმე, ჩყპყ-ს ამბობენ ხოლმე, ხშირად ეგ ჩყპყ წელს მოხდაო. სინამდვილეში ჩყპყ არასწორი ფორმულირება, ანუ ეგეთი რიცხვი ქართულ ამბანის მხრით ვერ იწერება ჩყპყ, ყველაზე მაქსიმალური 1803 რამდენია? უნდა აი ჩყპყ-ზე დავამთავრ, ჩყპთ უნდა ითქვას, თუ გინდა რომ სწორი რიცხვი გამოიღო. ჩყპთ არის 1889. ანუ ჩყპთ, რომელსაც ყ პ თ წელსა რო წერია საფლავს, ესე იგი ადამიანი გარდაიცვალა. ანუ ილია ჭავჭავაძის მოღვაწეობის გვიან შუახანები არის უკვე ეგ ჩყპთ წელი, ანუ 1890 კი, წიგნებშიც გვხვდება. წელი, კი ბატონო, ანუ ჩ არის ამ შემთხვევაში 1000, ყ არის 800, პ არის 80 და თ არის 9. ანუ 1889, ანუ ესეთი სტილით წერდა ქართული რიცხვებს. ნუ შესაძლებელია ამ შემთხვევაში თქვა, რომ არაპრაქტიკულია მაგალითად და რაც გინდა მაგდენი დაწერო, მაგრამ მე ვნახავთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ შეეძლოთ 9 ციფრით ეწერათ რიცხვები, როგორც ვთქვათ, ახლა ვწერთ მათემატიკაში 1-დან 9-მდე და მერე მაგით იწერება ყველაფერი, მაგრამ 1-დან 9-მდე, ანუ A-დან T-მდე თუ აიღებდნენ 900-ს და მით დაიწყებდნენ მათემატიკის წერას, ამ 900-ი შექმნილ მათემატიკურ მაგალითებს სიტყვებად ვერაფრით ვერ აქცევდნენ, იმიტომ რომ მხოლოდ 900-ში იქნებოდნენ ჩატეულები და მეტში არა. შესაბამისად, ესეთი სისტემა, რაც ჩვენმა წინაპრებმა გაშალეს, ხო, რომ ყველა ასო გამოეყენებინათ, ეს იძლევა საშუალებას, რომ მათემატიკაშიც გამოიყენო ყველა ასო, გასვლა და შესაბამისად სიტყვები აწარმოო მარტივად, ანუ ადვილად შექმნა სიტყვები თუ არა და ყველა სიტყვა, ყველა მათემატიკურად დაშიფრული სიტყვა იქნებოდა პირველი ცხრა ასოსაგან შედგენილი, ანუ ა-დან ფ-მდე და სხვა არანაირი ასო აღარ ჩაერეოდა, ვეღარ ჩაერეოდა. გენაცვალოს ჩემი თავი, უნდა შეგაწყვეტინო. ანუ ვთანხმდებით, რომ ჩვენთან ეხლა არსებული ძველი ქართული, ეხლა წმინდა ქართული, შესაბამისად სიტყვების 100 თუ 90 თუ 80% არის შედგენილი? კი, დიდწილად, აი მაგალითად ფუძეების დონეზე ქართული და მეგრული და სვანური ძალიან გავს, აი ძველი ფუძეების დონეზე, თუმცა მერე სვანურს თავისი გრამატიკა აქვს, მეგრულს თავისი გრამატიკა აქვს და ქართულს თავისი გრამატიკა აქვს და ერთი და იგივე ფუძის სიტყვები მერე გამოდის სავსებით სხვადასხვა. ანუ ჩვენმა წინაპრებმა შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი სიტყვების 90% აი ესე შეადგინეს, დაადგინეს, შექმნეს და კი ბატონო, აი ესე შეიქმნა ქართული ენა. ვთქვათ სისხლზე მაგალითად, სისხლის ფუძე არის სხ, სხ აი ჩემს მიერ მოკვლეული მოცულობითი სისტემით არის 5500, ანუ 5500 გრამი და დაახლოებით 100 კილოწონის ადამიანს, ზრდასრულ ადამიანს 5 ლიტრა ნახევარი სისხლი აქვს დაახლოებით, 80-120 კილოწონის ადამიანს ამდენი სისხლი აქვს. შესაბამისად ეს ფუძე სხ გადაიტანა სვანურმა, ოღონდ თუ ქართულმა და მეგრულმა როგორც სისხლი ისე სისხი და სისხლი ესე შექმნეს, სვანურმა წინ ზ დაუმატა და გამოვიდა ზისხი. ამ შემთხვევაში ზისხი და სისხლი ორივე არის სხ ფუძიანი და ნიშნავს 5500, ანუ ადამიანს რო 5 ლიტრა ნახევარი სისხლი აქვს, 5 ლიტრა და თქვენ გენაცვალოთ, ჩემი თავი მოგეხსენებათ, რომ ევოლუციონისტებს, ანუ ზეზვასი და მზიას აპოლოგეტებს ესეთი აზრი აქვს ჩამოყალიბებული. <laughs> მომიტევეთ რო ვიცინი. ესეთი აზრი აქვს ჩამოყალიბებული, რომ ის ხალხი მილიონი, მერე ნახევარი მილიონი თუ 200,000 წლის წინ შორისდებულებით საუბრობდა. აი წამოყვირებები იყო რაღაცა მაგალითისათვის და მერე ეს იქცა იმ ენად, რომელ ენაზეც ეხლა ჩვენ საუბრობთ, ან რომელ ენაზეც შოთა რუსთაველი საუბრობდა, ან ფარნავაზი საუბრობდა, ან აიეტი საუბრობდა, ან თორღამე საუბრობდა, ან ნოე საუბრობდა. და ეჭვი არ მეპარება წარღვნამდელი ადამიანებიც, იმიტომ რომ ისინი აქ ცხოვრობდნენ და ნოე იმ ენაზე საუბრობს, რომელზედაც წარღვნამდელი ადამიანები საუბრობდნენ. მომიტევეთ. ხო, თუ მაგ მხრივ მიყვებით ბატონო ნუგზარ, რომ როდის და ეხლა საბოლოო ჯამში ვთქვათ, იგივე მაგ მიმართულებით წახვალ, რომ ბიბლიას აცდები და ჩაცდები, შესაძლოა აი ძალიან შორ ვთქვათ სიტყვაზე 15 20000, 25000 წლის წინ შესაძლებელია იყო კიდევაც ეგ პერიოდი, მაგრამ აი ვთქვათ მაგ შუალედში, რასაც ჩვენ ვთქვათ ვეტევით 5000, 7000 რაღაც მსგავსი რაღაცა შორისდებულები და წამოძახილები და ფრინველების მიბაძვა ყოვლად ისეთი არის რა, ანუ ვერაფრით ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ უკვე ჩამოყალიბებული ენა იყო ის ვთქვათ იგივე უცხოელი მეცნიერები, მთელი რიგი მეცნიერები, ვთქვათ 15000, 23000 ამბობენ ქართული ენის ან წინარე ენიდან გამოყოფაზე და შესაბამისად ეგ შორისდებულები იქნებოდა, რა ვიცი, თუ როგორც ვთქვათ ამბობენ, რომ დაახლოებით 50000 წლისა არის გონიერი ადამიანი, ანუ homo sapiens-ი, ეგ იქნებოდა აი იმ დასაწყის ეტაპზე, როცა ვთქვათ დაიწყო იმ ადამიანის მსგავსი არსებებს რო ეძახიან ვითომ ადამიანები რო არიან 1,800,000 და 2,500,000 წლისი რო ცხოვრობდნენ, აი ამ გონიერი ადამიანის ჩამოყალიბების საწყის ეტაპზე იქ თუ იქნებოდა ეგ შორისდებულებით თორე აი ჩვენ უახლოეს ამ ისტორიულ წარსულში ეგ გამორიცხულია რომ რაღაც შორისდებულებით იყოს აწყობილი. ნუ ძირითადად ამ შემთხვევაში არა მარტო ქართული, არამედ სვანური და მეგრული სიტყვებიდანაც ბევრია ეგეთი დაშიფრული, თუმცა ნუ საბოლოოდ უფრო მეტად ქართულში არის, იმიტომ რომ ქართულში შედარებით უფრო მოარგეს ქართულს და საბოლოო ჯამში სხვა მიმართულებით წავიდა ქართული უფრო ვიდრე ვთქვათ მეგრული და სვანური, სვანურმა რაღაც უფრო ძველი შრე დაიტოვა, მეგრულმაც კიდე რაღაც ისეთი ძველი შრე, რაც ქართულმა არ დაიტოვა და ქართული განვითარდა და ახლაც ხშირად იციან ხოლმე წამოძახება, რომ აუ გატენილია ქართული სპარსულ, არაბულ, თურქული სიტყვებით და საკუთარი სახე და კარგად აღარაა სინამდვილეში და ვინც მაგას ამბობს, უნდა ჰაგიოგრაფია წაიკითხოს და არა მაგალითად დღევანდელი გაზეთები რა და დღევანდელი ტელევიზიები. რომ უთხრა რომ არამედ უნდა ჰაგიოგრაფია წაიკითხონ, ყველას ძალიან ვთხოვთ, იოანე მინჩხი უნდა წაიკითხონ, როგორი თავან ქართული წერს. შოთა რუსთაველის წინამორბედია. და რო უთხრა რომ ვთქვათ სიტყვაზე 2000 წლის არის ქართული, შეიძლება სიცილით მოკვდნენ და ფიქრობენ რომ როგორც დამწერლობა წარმოიშვა ქართული ქრისტიანობის მერე, ქრისტიანობის საჭიროებებიდან გამომდინარე, ესე ქართულიც წარმოიშვა და არ იყო. სინამდვილეში ქართულს აქვს ასევე უძველესი შრეები, ჩვეულებრივ, აქვს ქართულს ისეთი შრეებიც, რომელიც მეგრულს და სვანურს აღარა აქვს, ანუ უფრო ძველი შრეები. ანუ რა თქმა უნდა, სვანურსაც აქვს ესეთი შრეები, რაც ქართულს აღარა აქვს, დაკარგული აქვს, მაგრამ იმიტომაც შექმნეს საბოლოო ჯამში ჩვენმა წინაპრებმა ეს ოთხი ენა, რომ რომელიღაცა თუ დაკარგავდა იმ რაღაც ძველ ცოდნას, დანარჩენ ენებს შეენახათ და ჩემო მეგობარო, ეს ოთხი ენა ღმერთმა გადაგვარჩინა და მოგვცა ეს ოთხი ენა, დღეს გვაქვს საოცრება, უდიდესი ბედნიერება და სიხარული და კიდე კაი, ყველა თანხმდება, რომ ერთი ოჯახია და სვანურიც ქართულია, მეგრულიც ქართულია, სვანურიც ქართულია და ძველქართულიც ქართულია. და უამრავი აუცილებლად ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ რა ერთ-ერთ წინა გადაცემაში. უამრავი ენა კიდე არსებობდა ყველა ვარიანტში. მაგალითისათვის აღმოსავლეთ მესხური, დასავლეთ მესხური, ჭანური და ასე შემდეგ, რომლებიც სამწუხაროდ დაგვეკარგა, იმიტომ რომ ეს ტომები, ეს ხალხი სამწუხაროდ ასიმილირდნენ და გადაკეთდნენ. ახლომდგომ ენებში შეერია ქართულ ენებში და ეს იმაზე მეტყველებს, რომ აი შესაბამისად ეს ხალხი რა და ეს ხალხები უფრო სწორედ, აი ეს ქართველი ხალხები, ქართველი ხალხი. არიან 40 საუკუნის ხალხი, 50 საუკუნის ხალხი და ასე შემდეგ. ეს გამორიცხულია, რომ ახალი იყოს, მე ესე ვთვლი და მე ესე ვფიქრობ. კი ბატონო, ანუ მგონი დავახასიათეთ ხო როგორ იწერებოდა. ანუ განზრახ წავიდნენ ესეთ გართულებაზე და ვითომ არაპოპულარული გზით რომ ხა მარტივად 9 რიცხვით დაწერა, მე პირადად ვთვლი, რომ თავიდან ესე წერდნენ, ცხრით წერდნენ და მერე რომ დაუქუჩდათ აღმოჩენები და ნახეს რომ პირველი 900 ვერ დაწერ და საჭიროა უფრო სხვანაირად, მერე უკვე შემოიღეს რიცხვმნიშვნელობები და მერე გადავიდნენ იმ სახეობაზე მათემატიკის წერისა, რაც დღევანდელ ქართულ ანბანში არის შემონახული, ანუ ვთქვათ ჩყპთ, ანუ 1889 და თუმცა ისე ნებისმიერ შემთხვევაში არის უმარტივესი დაწერა, მაგრამ აი ვთქვათ სიტყვაზე ჩყპთ რო დაწერო, მაგალითად მარტივად რო ვთქვათ 9 900, ჯერ ერთი რო პ-ს ვერ დაწერ, ანუ მეჩვიდმეტე ასო არის, ჩ ამ შემთხვევაში ვთქვათ ჩვეულებრივ რო დაწერო, პ, ანუ 8 ხო არის? ანუ კაი, რიცხვებით რო დაწერო, ესე იგი 1, ანუ ჩ 1000, 1, ანუ ა, ჰ, ჰ, თ, ა ჰ ჰ თ უნდა დაწერო ჩ ყ პ ჩ ყ პ თ და შესაბამისად, ვთქვათ, შეიძლება გარკვეული რიცხვები პირდაპირ გავდეს სიტყვას, აი მაგალითად ჩვენი დასაბამი, რომელიც მიიჩნევა, რომ ადამიანის და სამყაროს წარმოშობის თარიღი არის ქრისტეს დაბადებამდე 5604 წელი, ქართული ანბანური მათემატიკით იკითხება როგორც ჭქდ, ანუ ჭ 5000-ია, ქ 600 და დ 4. და შესაბამისად, ნუ ამ შემთხვევაში შეიძლება აქედანაც იყოს ნაწარმები სიტყვა ჭექდა, მაგალითად, ჭქდ, ესეთი სიტყვა ზოგიერთი და აუცილებლად ჭექდა 7630 წლის წინ, ანუ იესომდე, აუცილებლად იყო დიდი აფეთქება და დიდი განათება. კი ბატონო და ნუ ამ შემთხვევაში კიდევ ერთი მეცნიერული ანალოგი შეიძლება მოვიყვანოთ, მაგალითად რომ შავი ზღვის კატასტროფა, რომელიც იმათ საერთოდ არ იცოდნენ ჩვენი წელთაღრიცხვის საწყისი თარიღი და 5600 წელი თქვეს ქრისტეს დაბადებამდე, როცა ეგეოსის ზღვა, მარმარილოს ზღვა გადმოსკდა შავ ზღვაში. ანუ 4 წლით ააცილეს ჩვენს დასაბამს. მე კიდე ეგ მგონია მომიტევე წარღვნას დაემთხვა, ზუსტად ეგ ამბავი, ანუ წარღვნა ღვთისნება იყო, მაგრამ აი მაგ გადმოხედვაც მოხდა აუცილებლად. არის ესეთი ვერსია, რომ დედამიწის ღერძი გადაიხარა, მთელი კასპიის ზღვა გადმოიღვარა შავ ზღვაში და შესაბამისად მერე შავი ზღვა გადმოინგრა და ის რო ამ რეგიონში წარღვნა ნამდვილად იყო, ცოცხალი დიდი გეოლოგები ამბობენ და გეოლოგიური რუკებია. ახლაც იმაზე რა ქვია, რაჭაში რო ახალი გზა აიყვანეს საჩხერიდან, იქაც რაღაც დიდი ნიჟარები აღმოჩნდა ოკეანისა. კი, ზოგი ეხლა მართლაც უძველესი შეიძლება იყოს და უამრავი კიდე ახლა ერთი საოცარი ადამიანი იყო ღმერთმა აცხონოს, გპი-ში იყო, საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში იყო ბატონი ზურამ გელაძე, დიდი ადამიანი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ღირსება და პატიოსნება, გეოლოგი, გეოლოგიის კათედრის გამგე და დეკანი და ასე შემდეგ და ის ამბობდა, რომ წამოდითო განახოთ თრიალეთის ზეგანზეო წარღვნის კვალიო. წამოდითო და მაშინ პატარა ბიჭი ვიყავი 23-24 წლის ახალი დამთავრებული მქონდა გპი და ვერ შევკადრე რომ აი მე წამოგყვები რა და თანაც კარგად გამიგეთ, აი ესე ლაპარაკად დარჩა და. მერე აი ესე განვითარდა მოვლენები, რომ ღმერთმა აცხონოს, გარდაიცვალა. ძალიან მაინტერესებს ეგეთი რამეები. ქალდეაზე უნდა გესაუბრა, ქალდეაზე, ქალდეა ახსენეს ეხლა. რამდენი დრო დაგვს დაახლოებით? რამდენიც შენ გინდა. ხო, ანუ ესეთი არის, ანუ 30 ასო, როგორც ვთქვით, ბატონ ლამაზ პატარიძესაც აქვს, რომ ეს იყო მზის და მთვარის კალენდარი, ანუ თვითონაც მიანიშნებს, რომ ვთქვათ, დასაძინებლად მიდის ბოლო ასოების სახელწოდებები ეგეთი არის, შინ 27, ანუ სახლში შინ, ჩან, ანუ ჩინ, ანუ ჩანს, ხო, ცან, ანუ შეიცანი 29 ასო, ანუ ჩინ ასო უკვე 21-ია, იმ დღეს იმალება მთვარე, ანუ ბოლო დღეა როცა ჩანს, ჩინ, ცან არის რომ აღარ ჩანს, ანუ ცანი რო ცაზე მთვარე აღარ არის და ძილ ნიშნავს რომ იმ დღესაც ძინავს და მერე იწყება ნუ სხვა თვე. მერე გამოდის ახალი მთვარე საღამოთი დასავლეთის ცაზე მზის ჩასვლის მერე და იწყება ახალი თვე. რადგანაც ქართულ კალენდარს მთვარის კალენდარი, მთვარის თვეც 30 დღიანი ქონდა და მერე მზის თვეც 30 დღიანი ქონდა, შემდგომი რჩება, ნუ გაურკვეველი არის ამ შემთხვევაში ვი ეს ადის და აი მაგალითად ამ სფეროში მომუშავე ერთ-ერთ მკვლევარს, რომელიც ამ კალენდრებს იკვლევს ხოლმე, გივი შანიძეს აქვს ესეთი მოსაზრება, რომ დღეს რომ არის 21-სა და 22-ს შორის ვიე, იმიტომ არის, რომ 21 რიცხვის მერე იწყება ზამთრის დღეღამტოლობის, ზამთრის მზებუდობის მერე დღის გაზრდა და იქ ჩასვეს. ნუ მაგ ლოგიკით თუ იხელმძღვანელებ, რომ დღის გაზრდას ან დღეღამტოლებებს უკავშირებდნენ ხოლმე ვიეს მდებარეობას, მაგ ლოგიკით შეიძლება ვიე პირველი ყოფილიყო საერთოდ, როცა პირველ რიცხვში იყო ხოლმე დღეღამტოლობა. ნუ ჩემი პირადი კვლევებით ყველა ეგეთი დღე, ბუნიობები და დღეღამტოლებები პირველ რიცხვში იყო. მაგალითად გუშინ ჩვენი კალენდრით უნდა ყოფილიყო დღეღამტოლობა 1 აპრილს და შესაბამისად ვიე უნდა ყოფილიყო მაშინ ერთის წინ, ანუ ერთი ხო არის და ვიეს რიცხვი რაც მაშინ არ ქონდა და უბრალოდ ას წინ იჯდა. იწყებოდა ვთქვათ ვიეთი და მერე პირველი იყო ა. უბრალოდ ვიე პირველი ეწერა თორე ისე აიყო რიცხვით პირველი. ან ისე ჩემო მეგობარო, ნახე მომიტევე რა დიდი ბოდიში. ამ ვიემ უამრავი სიტყვა არის ქართულ ენაში გაუამრავში იგივე წმინდა წერილში იქნება თუ ძველ ქართულ ტექსტებში იყო და მაგ სიტყვას როგორ ითვლიდნენ? არ ითვლიდნენ ხო? აი ვიე სადაც არის ხო არ უნდა მიათვალო წესით, საერთოდ ნოლის ამბავიც გასარკვევია ქართულში, ამბობენ ვთქვათ ვიეზეც, ზოგი უზე ამბობს ნოლს, მაგრამ საბოლოო ჯამში რომელი იყო ნოლი, არავინ არ იცის. მაგ შემთხვევაში თუ წინ ჩასვი ვთქვათ ვიე ხო? ვიე ან და მერე ვთქვათ ა1 იყო, მაგ ლოგიკით ვიე ნოლი გამოდის. ანუ წინ ზის, ერთის წინ ზის, ანუ მაგ ლოგიკით ნოლია. ნუ შესაძლებელი არის მაგალითად ნუ ახლანდელ თვლაში ვიეს არ ათვლიან. ანუ თუ ვიე წერია, ხო, არ ათვლიან. ანუ ნოლად თვლიან, არაფრად თვლიან ამ შემთხვევაში ვიეს. რაც შეეხება ვთქვათ, იგივე ლოგიკას შესაძლებელია თუ პირველი არ იჯდა, ანუ დასაწყისში არ იჯდა, 31-სა და 30 ასოს შორის იჯდა, ანუ თვე დამთავრდა 30, მთვარე გამოჩნდა, ანუ 31-ში, ანუ პირველი რიცხვია იგივე 31 გამოჩნდა და მაგის წინ უნდა იჯდეს ვიე, როგორც ახალი თვის დასაწყისი. ხო, აქედან გამომდინარე, გაურკვეველია, როცა იყო თქვა, იყო პერიოდი შესაძლებელია თქვა 25 რიცხვშიც ყოფილიყო ეგეთი დღის ზრდა, მერე ხო ნელ-ნელა ჩამოჩოჩდა და ბოლოს რომაული კალენდრით მივიღეთ ეს დღეღამტოლობები და ეს ბუნიობები, მზებუდობები რაც გვაქვს, ანუ იულიუსის კალენდრით, ხო? მანამდე თუ პირველში იყო ქართულში და თანდათანობით ჩამოაჩოჩეს, ნუ სხვადასხვა დღეებს გაივლიდა და შესაძლებელია ვიეც გადაადგილდა. ნუ ამ შემთხვევაში ერთი ვერსია არის, როგორც გითხარით, გივი შანიძის, რომ დღის ზრდას უკავშირდება დიდი ღამის მერე და 21-სა და 22 შორის იმიტომ ზის ვიე და მეორე ვერსია არის, რომ მე ვთვლი ყოველ შემთხვევაში და მაქვს ამის მტკიცებულების საფუძველიც, რომ ქართულ ამბანში რამდენიმე ასწლეული უ ასო აღარ იყო. ანუ ვთქვათ, ამისი ყველაზე მარტივი მტკიცებულება არის დავითის სტელა, სადაც არის 37 ასო და არ არის უ. ნუ მოგეხსენებათ დღევანდელ ქართულ ასომთავრულ ამბანში ორი ასოთი იწერება უ. ანუ ეს არის ო და ეს არის ვიე, ანუ ოვიე,. ესეთი გამოთქმით შეგიძლია წაიკითხო ანუ ამ შემთხვევაში გაურკვეველია, არავინ არ იცის რატო აქვს ეს ორი გრაფემა ერთ ასოს, ანუ რა საჭირო იყო ორი, ნუ თუ დანარჩენისთვის მოიფიქრეს ჩვეულებრივ მერე ამბობენ რომ აი ბერძნულსაც ეს ექონდა და იქიდან ეგეთი ვერსიებია ძველი მკვლევარებისგან. ნუ ამ შემთხვევაში ესეთი ჩემი ვარაუდი ესეთია, რომ უბრალოდ უ იყო უმნიშვნელოვანესი ფორმული სასო, აი მაგალითად ქართულში და ყველა ეგეთ ფორმული სასოში გვხვდება, როგორც ფორმულის რიცხვში გვხვდება, როგორც 7 პის შემცველი, ანუ უ-დან გამოიყვანეს ის ყველაზე ახალი და ყველაზე ზუსტი ქართული პი, 3.14 28 571 4 და შესაბამისად ეს ვიე იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვთვლი, რომ ჩემი აზრით ეს ასო გარკვეულ პერიოდში ლაზარესთანაც გააიგივეს. აი მაგალითად, ნუ თუ დათვლი საბოლოო ჯამში ამ 3.14 28 571 4 და ერთმანეთს მიუმატებ, ნუ 4 თუ არ ბოლო 4 თუ არ ჩათვალე, 31-ია მათი ჯამი. 31 არის ლა, ქართული მათემატიკით იკითხება როგორც ლა. ნუ ისედაც 3.14 რო იწყება, იქაც ხო 31-ია. ისიც 31 ასო წ არის, მაგრამ რომ წაიკითხო მათემატიკით ლათ იკითხება და რადგანაც ეს ქართული პი არის 22-ში 7, 7 ცალი ეტევა, გამოდის რომ ლა, ანუ 31, 3.1 ეტევა ზ კიდევ, ანუ უ-ში, ლაზ, ანუ უ თავის თავში გულისხმობს 7 პის, ანუ ლაზს და ლაზ არე ამ შემთხვევაში და როგორც ლაზარე უნდა მომკვდარიყო და მერე 4 დღის, ანუ ეს არაა ქრისტიანობის დროინდელი საიდუმლო, ეს არის კიდევ უფრო ძველი, ვთქვათ, დაახლოებით წარღვნის პერიოდისა, რომ ელოდებოდნენ ეგეთ სიტუაციას, იცოდნენ, რომ ეგ ლაზარის აღდგინება მოხდებოდა, გააიგივეს ქართული ლაზარესთან, ნუ ამ შემთხვევაში 7 პის არე ესთან, უსთან და ანუ ერთ-ერთი ვარიანტიც რომ უფალიც რატო იწყება უზე, ეგეც აი ხო ლაზარე და ქრისტე ხო მეგობრები არიან ამ შემთხვევაში ხშირად ლაზარესთანაც არის გაიგივებული გარკვეულწილად სიმბოლურად და ესეთი გაითამაშეს ქართულ ამ მაშინ ჩვენმა წინაპარმა ქურუმებმა, რომ უ მოკლეს, ანუ როგორც ლაზარე უნდა მომკვდარიყო და მერე 4 დღის მერე გაცოცხლებულიყო, უ მოკლეს. არ ვიცი რამდენი ხანი იყო ეს უ ქართულ ამბანში ამოღებული, ნუ ყოველ შემთხვევაში დავითის სტელაზე აშკარად არ წერია, იმიტომ რომ წერია ვიე, თუ დაამბობენ რომ ეგ ვიე არის უ, ასევე არ წერია ნეკრესის წარწერებზე და როცა მისი გამშიფრავი ჭილაშვილი კითხულობდა ხოლმე ამ წარწერებს, არასოდეს არ კითხულობდა თავის გაშიფრაში უ-ს, როგორც ოვიე ეგრე კითხულობდა ხოლმე, რადგანაც თვლიდა რომ უ არ იყო და დაახლოებით მეხუთე საუკუნის მიწურულის საგალობელია, რომელიც ამბანის რიგზეა დალაგებული, შემორჩენილია და როცა ჩადიხარ, რა ვთქვათ, უფალზე როცა ჩადიხარ, ანუ უფალზე, უფალით დაწყებულ, ანუ უფალზე რო უნდა დაწეროს უფალი, ო-ში წერია უფალი, ანუ ოფალი ესე წერია, რაც ნიშნავს, რომ უ არ იყო და როცა მიხვალ უ-მდე, ანუ ხო ს მაგალითად ტ რაღაცა სიტყვა იწყება ს-ზე, ანუ ამბანთქებასავით არის ჩამოყალიბებული, ს-ზე რომ მიხვალ და სიტყვა, ტ-ზე რომ მიხვალ და სიტყვა, მერე უ-ზე უნდა იყოს სიტყვა და უ-ზე სიტყვა არ არის. ანუ ეს ნიშნავს, რომ უფალი ოფალით იწერებოდა და უ ნუ რა საინტერესო რამე ნახეთ, ოფალი თუ უფალი იყო, დედოფალი სიტყვა დედოფალი, ხო, დედოფალიც მაგ დროინდელია. თავიდან დედუფალი იყო, მაგრამ როცა მერე უ ამოიღეს დედა დედოფალს. კი, უფალი როცა უ ამოიღეს, მერე ბევრმა მათგანმა და ამ შემთხვევაში ეგ ლოგიკა რა რატო ზის ვიე 21-სა და 22-ს შორის, იმიტომ რომ 22 არ იყო თავის დროზე, იყო პერიოდი, მე ვფიქრობ, რომ 1000 წელზე მეტ ხანს, შეიძლება 1500 წელიც არ იყო ქართულ ამბანში, მეხუთე საუკუნის ბოლოს გამოჩნდა, დაახლოებით მეხუთე საუკუნის ბოლოს გამოჩნდა უ, აი იმ მეხუთე საუკუნის მიწურულის თხზულებაში არ არის უ და ასევე არ არის დავითის სტელაზე, არ არის ნეკრესის წარწერებზე, რაც ძირითადად ჩვენ ფაქტობრივად შეგვიძლია ვიმსჯელოთ და ამბობენ, რომ ვიეა სინამდვილეში უ, თუმცა თუ ვიე იყო უ, მერე რაღაცო დაუმატეს ამ უ-ს წინ ო-ც და ორი ცალი ნიშნით გამოხატეს, როცა შეიძლებოდა რომ როგორც დავითზე პირდაპირ ვიეს ნიშნით გამოხატულიყო, ხო? ანუ ვიე არის ხაზი, რომელსაც მარჯვნივ მრგვალი აქვს, მარცხნივ მრგვალი აქვს და ამ შემთხვევაში ო მთლიანი მრგვალია და თუ ვთქვათ, დავითის სტელაზე ვიე, ანუ ხაზი გვერდზე პატარა მრგვალით წერია, მერე ჩვეულებრივი ასომთავრული ო არის, უ არის ჩვეულებრივი წრე, ანუ ო და ვიე. ანუ OIE ეგრე იწერება ჩვეულებრივი, ანუ არ იყო, ფაქტია რომ არ იყო და ამ შემთხვევაში იმიტომაც გადასვეს კიდევ 22 ადგილას VE, რომ U უნდა შეეცვალა და ახლა ძალიან ბევრ სიტყვაში VE ცვლის U-ს, როგორც V, ესეთი მსწრაფად სათქმელი ასო. ასევე შეცვალა U მათემატიკურად შეცვალა O-მ და V-მ ერთად, ანუ O მე-16-ია და V მე-6-ია და ჯამში 22 არის, ანუ რიგითი ნომრებით. ამ შემთხვევაში U იყო 22 და გარკვეულ პერიოდში ალბათ შეიძლება VE-მაც ჩაანაცვლა ეს 22 400, ანუ 22 რიგითობით და რიცხვებით 400, რასაც U წერდა მათემატიკურად და ასევე O კომბინაციამ ჩაანაცვლა O მარცვალმა U. O არის რიგითობებით, როგორც გითხარით, 16 და 6, ანუ 22 და ჩაანაცვლა U-ს 22 რიგითობით, 22 ნომერი, მაგრამ რა თქმა უნდა O ვერ ჩაანაცვლებდა ვერაფრით 400-ს, რადგანაც O არის 70 და V არის 6 და 400-ის მაგივრად 76-ს იღებ. ანუ რადგანაც როგორც გითხარით, დაშიფრების უმეტესობა შესრულებული არის რიგითობებით, რიგითობებში ჩვეულებრივ ჩაანაცვლა O მარცვალმა 22-მა U 22 თუ რიგითობებით დაშიფრვა გინდოდა. ანუ აი გრაკლიანზე მართალია უამრავი U არის, აი უამრავი U არის და ლოგიკურად შეიძლება იფიქრო, რომ U გრაკლიანის დროს არ იყო ამოღებული ამბანიდან, ანუ 30 საუკუნის წინ ამბანში იყო, მაგრამ უკუწა კითხვას აქვს ერთი საინტერესო მომენტი. მე მას ვკითხულობ როგორც ჩვეულებრივ უესხე უჩენო ვაწვეცნეი ძეგლში, ანუ ეს უჩენო უჩინარი აქვე ნახე ძეგლში, მაგრამ თუ U გამოვაცალკევე დასაწყისის U, რომელიც არ ჭირდებოდა სინამდვილეში, უ ესხე უჩენო აწვეც ნეი ძეგლში, ანუ ეს უჩინო უო რაც უჩინო არისო, ხო? აქ არისო ძეგლშია და მართლაც 11ჯერ გვხვდება უ გრაკლიანის წარწერაში. ანუ მაგ მხრივაც მიგითითებს, რომ შენ რო გგონია რომ უ უჩინოა, უ ეს ხე უჩენო, ანუ ეს უ უჩინო, რაც სხვაგან არ არისო. აქ არისო, აქ გრაკლიანში გვიწერიაო, უო, ანუ დროებით იყო ამოღებული და ნუ მერე ალბათ რავი, რას ელოდებოდნენ, ალბათ რაღაც გარკვეული გათვლები გვქონდათ ლაზარე როცა უნდა აღმდგარიყო, ანუ ქართული ენა, მაგრამ ნუ მერე მეხუთე საუკუნეში უკვე ვახტანგ გორგასლის მეფობის მიწურულს, ან მეექვსეს დასაწყისში დაჩის მეფობაში ალბათ უ დააბრუნეს ისევ ისე. ანუ მაგ შემთხვევაში იყო ამბანი 36 ასოიანი. ალბათ VM შეიძინა რიგითი და რიცხვითი ნომერი, როცა უ არ იყო და თამაშობდა უ-ს როლს. ამიტომაც ახლა რო 21-სა და 22-ს შორის, როცა უ აღადგინეს და ო და ანუ კიდევ ერთი ლოგიკა, გრაკლიანზე უ არის პატარა ჩვეული ხაზი, რომელიც ნუ ხან მაღლა იწერება, უფრო მაღლა იწერება ხოლმე, მოკლე ჩვეული ხაზი. მერე როცა ქართული ასომთავრული ამბანი არის ჩვენამდე შემორჩენილი იგივე ვთქვათ დავათის სტელაზე, იგივე ნეკრესში, იქ ხმოვნები ჩვეულებრივ შეცვლილია თავისი ასომთავრული გრაფემებით. შესაბამისად, ეგ უ მოკლე ხაზი, რაც გრაკლიანზეც არის, ისეთ დროს ამოიღეს ამბანიდან, რომ მერე მოიგონეს ხმოვნის აღმნიშვნელი გრაფემები ქართულში, ან ვთქვათ ი, ე, ო და როცა ეგენი მოიგონეს და ამბანში შემოიტანეს უ მკვდარი იყო, ანუ არ იყო უ ამბანში. შესაბამისად, უ-ს არ მოუგონეს გრაფემა, მოუგონეს ოთხ ხმოვანს და ვ-ს ისედაც ჰქონდა თავის გრაფემა, უბრალოდ თავი მოუმორგვალეს, ანუ ხაზი არის გრაკლიანზე ესეთი პლიუსი, რომელსაც მარცხენა მხარეს აქვს გაშვერილი და მარჯვენა მხარეს არა აქვს. ჯვარი ოღონდ ერთ მხარეს გაშვერილი, მაგაზეც თუ მოვასწარეთ ვიტყვით რატო აქვს ჩემი აზრით ეგ გაშვერილი. 5-7 წუთი დაგრჩა მაქსიმუმ, 5 წუთი. კი ბატონო. და საბოლოო ჯამში ესეთი კომბინაცია მივიღეთ, რომ როცა უ დააბრუნეს, მას არ ჰქონდა გრაფემა, იმიტომ რომ უ თავის დროზე ხაზი იყო და ასომთავრულში ხაზად ხო ვეღარ დააბრუნებდნენ, იმიტომ რომ ყველა ხმოვანს ჰქონდა თავისი გრაფემა და ადგენენ და როგორც ტრადიციულად ო-ს და ვ-ს აერთებდნენ ხოლმე მარცვლად 22-ის გამოსახატავად, შეაერთეს ო და ვ-ე და გამოვიდა ახალი გრაფემა ასომთავრულში უ, რომელიც ო-სა და ვ-ს შეერთების შედეგად წარმოიშვა. ვ რო გადმოეტანათ მარტო პირდაპირ უ-ს ნიშნად, ეს ნიშნავდა რომ ვ დაიკარგებოდა, ანუ აღარ იარსებებდა, უ-ს შეცვლიდა, არა და ვ იყო საჭირო. ნუ რატო იყო საჭირო, ეხლა ვთქვათ, რაღაცას მაინც ვიტყვი ნაწილობრივ. თუ ჩავთვლით რომ იყო მაგალითად ვ 31-სა და 31-ს შორის თვე დამთავრდა, ახალი თვე უნდა დაიწყოს და ვთქვათ, არის ვ, რაც ნიშნავს, რომ პირველი რიცხვის დღეღამტოლობას აღნიშნავს, ან ზებუდობას, ეს ასო ვ. თვითონ ვ ჩემი აზრით ახლა კი იწერება ჩვეულებრივ v, i, e, ესე იწერება, მაგრამ რადგანაც იე ასოს სახელი იყო, მე-15 ასოს სახელი იყო, იე, ანუ იოტას სახელი იყო, მე ესე ვფიქრობ, რომ. ვიე უნდა დაწერილიყო ვ-თი და იოტა-თი. ანუ ეს არსებითად მნიშვნელოვანია ხოლმე ეგენი, რადგანაც გარკვეულ შინაარსს შეიცავს სახელები ასოებისა. ამ შემთხვევაში თუ ვიეს დაწერე ვ-თი და იოტა-თი და გაამრავლებ 6 15-ზე, იღებ 90-ს. ანუ 6-ის ვ-ს და იოტას იეს ნამრავლი 90 არის 360 გრადუსის მეოთხედი, ანუ მთლიანი წრის მეოთხედი, რაღაცა წრის მეოთხედი და გავს კიდევაც ეგ, ანუ ხო გითხარით, ერთ მხარეს გაშვერილიანი ჯვარია ვიე, ანუ როგორც ვთქვათ, ერთი სწორი ხაზი ხო 180 გრადუსია, თუ მას შუაში ხაზს ჩამოусვე, შუაზე იყოფა 90-ად იყოფა და 90 გრადუსია ძველი ვიე. ახლაც შეგიძლია რომ ოთხი მრგვალი შემოუხაზო ხო გარშემო წრეს და ერთი მრგვალი აქვს შემოხაზული, ანუ 90 გრადუსი აქვს შემოხაზული ვიეს. ამ შემთხვევაში რაღაცის მეოთხედს ნიშნავს და რადგანაც ვიეს მერე ხუთი ასოა, ანუ ძილის მერე, ძს მერე აქვს ხუთი ასო ამას და მერე კიდე აქვს სადღაცას კიდე აქვს ვიე, ანუ 25%, ანუ 90 გრადუსი. გამოდის რომ 5.25 არის დანარჩენი ხუთი ასო და კიდე ვიე. ანუ 5.25 არის წელიწადში 12 30 დღიან თვეს როცა აიღებ, ანუ 360 პლუს 5 დღე და 25. ნუ უხეშად, ახლა მრგვლად არის 24.24 22 მეათასედი, მაგრამ ნუ ძველ დროში სანამ ამ ზუსტად დაითვლიდნენ რომ 20, ანუ 365.24 22 მეათესედი იყო, 25 თვლიდნენ ხოლმე. მათ შორის აგერ არც თუ ისე ძალიან შორეულ წარსულში, იგივე იულიუსის კალენდარიც ქრისტეს დაბადებამდე 45 წელს ეგეთი დღით არის აგებული. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ნიშნავდა წინა 30 დღე ნიშნავდა როგორც ერთ თვეს, ასევე 360 დღიან წრეს და როცა ჩვენმა წინაპრებმა დაიწყეს აი ამ სისტემის აწყობა, 360-ზე ააწყეს, ეტყობა უძველეს დროში 360 დღე დაითვალეს მზის განაც, მთვარის კალენდარიც ანუ იძლეოდა 360 დღეს, გრადუსებათაც აიღეს 360, იმიტომ რომ მაგის გარეშე მზის გადახრის კუთხეების დათვლას აზრი არა აქვს, აუცილებლად 360 უნდა ქონოდათ აღებული და ეს 12 მთვარის თვე ან მზის 360 დღე და მერე რადგანაც 5.25 რჩებოდათ, ამაში გასასწორებელი იყო სადღაც ეს 5.25 და ამისთვის შექმნეს 200 დღიანი კალენდარი. 200 დღიანი, ანუ იმიტომ იყო 5 და კიდევ ერთი ნაკლული ასო, ანუ ვიე. ეს 5.25 1.30 რო დაამრგვალოს, მრგვალ 30 რო დაემთხვეს ერთ თვეს, 200 დღე სჭირდება 5.25-ს, რომ ზუსტად ჩაეტიოს 30 დღიან თვეში. 7 თვეს იძლევა 200 დღეში 5.25, ანუ 7 30 დღიან თვეს. ამ შემთხვევაში ეს ჩამოვაყალიბეს როგორც კულ, ანუ კუ იმ ქართულ სისტემაში კვირაა, საიდანაც მერე კუირა და კვირე და ეგრე წარმოიშვა და კუ ლ არის 30 წერს ქართულ ანბანში, ანუ კულ არის 200, ანუ კვირა 30, ანუ 7 ჯერ 30 200. ეს იყო ზუსტად იმ ხუთი ასოსი და პლუს ვიეს მიერ ამბანის ბოლოში მითითებული წელიწადის ამბანის მიერ დაწერილი კალენდრის ჩამორჩენა დედამიწის ბუნებრივ დროსთან. ანუ 40 წელი ჭირდებოდა, ანუ 40 ჯერ უნდა გაამრავლო 5.25, რომ ზუსტად ერთი მრგვალი, ან ორი მრგვალი, ან სამი, მანამდე ვერ წერს მრგვალ 30-ს, ანუ მაინც და მაინც 200 იყოფა მერე ზუსტად 30-ზე, რომ 7 გამოგივიდეს. და რაც შეეხება რომ ამბანს მერე 37 ასო ქონდა, მაგ შემთხვევაში ვიემ სავარაუდოდ ან უ-ს მნიშვნელობა შეიძინა და უ-ს მაგივრად ჩასდდა 37-ად, ან საერთოდ დაკარგა 0.25-ის მნიშვნელობა ვიემ. 37, ანუ 37-ს აქვს 17 30-ზე, ხო? 5.25 და 7 არიან ერთმანეთის ჯერადები. ანუ მთელი რიგი რიცხვები აი 200-მდე რო დაითვლი, რაც იყოფა 5.25-ზე, იყოფა ასევე 7-ზეც და არც 7 დღე არ გაძლევს არც ერთ სხვა მრგვალ 30 დღეს, ერთ თვეს, სანამ არ მიხვალ 200-მდე. ანუ კულ, ანუ კოლხეთის ფუძემდე, ძველ ფუძემდე, კულამდე, რაც არის კულხამდე, საიდანაც დაიწყო ამ ქვეყნის სახელის დარქმევა, ანუ 200 დღიანი კალენდარი, იგივე ქართულ ასტრონომიულ სისტემაში, სადაც დღეებს სხვადასხვა სახელები აქვთ, რაოდენობის მიხედვით, ან რამდენი უნდა იყოს, ვთქვათ დღე, ვთქვათ დაღ მაგალითად და სხვა სვანურში, იქ დუჰე შეესაბამება აი მაგ უცნაურ 200 დღიან წელიწადს, ნუ მართალია დუჰეს ახლა არავინ არ ვიძახით და საბოლოო ჯამში დღეს როგორც დღა გავს მაგალითად შხა როგორც გავს არის მეგრულად დღე, ასევე გავს დუჰე და ჩვეულებრივ 59-ია შეკრება რიგითობებს და გამოდის დღის მნიშვნელობა 200 დღიან კალენდარში. და შესაბამისად ახლა რაც შეეხება ანუ რატო 40 და არა ხო ვიცით რომ 42-ია შიგნით, რატო 40? 42-ც არ იყოფა, 200-იც არ იყოფა 42-ზე, რომ ერთი მრგვალი თვე მოქცეს. ნუ 10 თავისთავად ცხადია, ნუ იყოფა სამ წელიწადში ერთხელ, 30-ზეა მრგვალებს, შესაბამისად 10-ც იყო, ანუ 40, 30 დღე, 60-ზე გამრავლებული, ანუ 360 და პლუს ბოლოში 10 დღე, რომ 40 გამختارიყო. თუმცა ამ 40 დღიან კალენდარში კიდე ორი კალენდარში რა არის. ანბანში კიდე ორი ასოა, რომელსაც რიგითი ნომერი და რიცხვის მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ისეთები აიღეს 5.25, 7 და 10 ანბანში, რომ ეს 210 გაყოფილიყო მასზე და ვთქვათ 40 წელი უნდა მაგალითად ჩვეულებრივ 5.25-ით, 30 წელი უნდა მაგალითად 7 ასოთი, მერე 7 ასოს რო გადააცელ და 10 ასოს რო გადააცელ 21 წელიწადი უნდა ერთი ციკლის გავლას, ანუ 210 დღის დაქუჩებას, რომ მერე საბოლოო ჯამში გადაიყვანო მზის კალენდარში და ესე დაწერო. რაც შეეხება ქალდეას, ხო? ქალდეა, ანუ აქ ამ ორი წუთი გვაქვს, ორი მაქსიმუმ. დავამთავრებ. ამ შემთხვევაში 84-იც მნიშვნელოვანი რიცხვია აი ამ სისტემისა, კალენდარული სისტემისა, 84 არის ყველა კალენდრის ჯერადი, რაც მსოფლიოში ყოფილა, გარდა 354-ისა, ანუ 350 დღიანი, 336 დღიანი, 360 დღიანი, ანუ თეორიული კალენდარი და ასევე 365.24 22-ც რაღაც რამდენიმე წელიწადი რო დათვალო ერთმანეთს მიმართ 84-ზე იყოფა. ანუ თითქმის დიდი ხო უცნაური ისა 24.22 და 84-ზე მაინც იყოფა. ორ ნახევარჯერ ცოტა არის 84 200-ზე და 84-საც წერს კულ. ოღონდ თუ კულ წერს რიგითი ნომრებით წერს 84-ს 12, ანუ 12 კვირა 84-ს და რიცხმნიშვნელობით წერს 200-ც, ანუ 30 კვირა მე-12-ია და 30-ს ნიშნავს და ანუ კულ ორივეს წერს 84 დღიან გადამყვანს და პლუს 200 დღიან კალენდარს, რომელმაც 5.25 დღე უნდა დაითვალოს და მზის კალენდარს უნდა გაუსწოროს. ქალდეას თუ ერთმანეთზე გაამრავლებ, ქალდეა, ანუ ქალდეიაც იყო, ხო? ია ბოლოში დღეს ნიშნავს, ანუ ქალდე დღე. ანუ ქალდეს თუ ერთმანეთზე გაამრავლებ არის 5760 და 5760 თუ გაყოფ 360-ზე, ანუ 360 დღიან წელიწადზე, მიიღებ 16-ს, ანუ ის 40 წელიწადი ხო უნდოდა რომ 5.25-ს მიეღო საბოლოოდ 200 დღე და ეს 16 არის 5.25-ზე რო გაამრავლო იმ დღეების ნარჩენზე 84. ანუ რასაც კულ წერს, ანუ 12 კვირა, იგივე 12 კვირა ქალდეა, ქალდეია, რაც იძლეოდა აი იმ გადაყვანას 360 დღიანი თეორიული და ცაზე რაც ჩანს მთვარის და მზის კალენდარი იქიდან რო გადაგეყვანა 365.25-ზე მზის ზუსტ კალენდარზე, ესე უძველეს ხან, ნუ მერე კიდევ მაგაზე ზუსტი კალენდარი მოიგონეს ჩვენმა წინაპრებმა, მზის ზუსტ ეს ქართულ კალენდარი, მაგრამ მანამდე სანამ ეგ 24.22-ს იპოვიდნენ და 25-ად თვლიდნენ, ანუ დღის მეოთხე და 6 საათად თვლიდნენ, სავარაუდოდ აქედან უნდა იყოს გაჩენილი თქვათ სიტყვა ბევრი. ბ არის პოზიციურად რო დაწერო 2 და 5, ბ, ე და ვ არის 6, ანუ 25, 0.25, ბ და ვ 6 საათია, ანუ ბ იგივე, ანუ დღის 25%, იგივე 6 საათი არის, ბ, ვ და რი არის, ანუ 25, ანუ დღის 25%, ვ, ანუ 6 საათი არის. ანუ სინამდვილეში ამითი მეტია დღეზე, ამდენი საათით მეტია, 6 საათით მეტია დღეზე დღე, ანუ 365 დღე და კიდე 6 საათი არის. ეს გამორიცხულია, რომ შემთხვევითი იყოს, ეს გამორიცხულია, რომ არ იყოს შესაბამისად დიდი გონებების მიერ დარეგულირებული და ასე შემდეგ, რაც დიდი მადლობა, რომ აი ამ ადამიანმა აღმოაჩინა, ჩვენამდე მოიტანა და ესე დეტალურად გვიხსნის და ჩვენ გიახლებით ნებისმიერ აკადემიურ და ქართულ და ქრისტიანულ გარემოში გიახლებით, დიდი სიამოვნებით გიახლებით, რათა უფრო განვავრცოთ ეს ნაწილები და თქვენი კითხვები მოვისმინოთ. ღმერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა ჩემო ძმაო მეგობრობისათვის. შენ გენაცვალე, ვამაყობ რომ ჩემი მეგობარი ხარ, ვამაყობ რომ ჩემი თანამედროვე ხარ და აი შენ რო შესაბამისად ესეთი შრომებით რო გვაჯილდოვებ. მადლობ თქვენც დიდი მადლობა, სამეფო არხს ასევე უღრმესი მადლობა. გაიხარეთ. მშვიდობა, ჯანმრთელობა, ღმერთმა გაგაძლიეროთ.